დილომშვიდობისა დღეს 19 დეკემბერია, ოთხშაბათი, პირდაპირ ეთერშია ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი. ყველას გილოცავთ ნიკოლოზობის დღესასწაულს. დღეს მოგეხსენებათ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია იხსენიებს მირონ ლუკიის მთავარეპისკოპოს წმინდა ნიკოლოზს. განსაკუთრებით მინდა მივულოცო წმინდანის მოსახელეებს და წმინდანის შემწეობა ვუსურვო. იცით თქვენ რომ წმინდა ნიკოლოზი არის საქართველოს ეკლესიის მფარველი, ამიტომ მას განსაკუთრებით ვევედრებით ჩვენი ქვეყნის გადარჩენისთვის და ამიტომაც დღევანდელი დღე არის გამორჩეულად საყვარელი ჩვენთვის. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გადაცემას, ტრადიციულად გადაცემის დასაწყისში მოკლედ გაგაცნობთ ანონსს. გადაცემის პირველ ბლოკში შემოგვიერთდება ახალდებაში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი და ვისაუბრებთ წმინდა ნიკოლოზის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ. დღეს ჩვენ ასევე შევეხებით მიუსაფარი ცხოველების პრობლემას, ირღვევა თუ არა, როგორც მოქალაქეების, ასევე მიუსაფარი ცხოველების პრობლემები ჩვენს დედაქალაქში და რა გამოწვევები არსებობს ამ კუთხით, როგორი არის თბილისის მერიის ცხოველთა მონიტორინგის სამსახურის გეგმა ამ გამოწვევების დასაძლევად. თემაზე სტუდიაში ისაუბრებს სამსახურის ხელმძღვანელი ბატონი ვახტანგ ლომჯარია. დღეს ჩვენ სამედიცინო თემასაც შევეხებით გადაცემაში, უშვილობის პრობლემაზე გავამახვილებთ თქვენს ყურადღებას. ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება ექიმი რეპროდუქტოლოგი ქალბატონი ლუდა ბარბაქაძე. და ასევე დღეს ჩვენ გვესტუმრება მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი, სამოქალაქო განათლების პედაგოგი ლადო აფხაზავა და ის თავისი პედაგოგიკური საქმიანობის შესახებ გვესაუბრება. ესეთი ვფიქრობ მრავალფეროვანი საათნახევარი გელოდებათ წინ, გირჩევთ რომ არ გადართოთ, დაიწყოთ დღე განთიადით. ახლა ტრადიციულად ვიდეო ვნახოთ და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში მამა ლევანთან ერთად. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა მახარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვათ, რომ თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. წარმატებული მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი, მსოფლიო ჩემპიონი. კითხვი გვეროდეს მე ცხოვრებაში. იმდენად მარტო ვარ სცენაზე. ეგეთი მაგარიც არ ვარ, რომ წმენა არ მქონდეს. ეკლესიური აუშეს შემორჩენილი მოძღვარი მარხულო კაი რომელ საუკუნეში. მანდა მაინც ის რო არ დაეხატა იმ შეფუთვაზე. ისე ვერ გაყიდი. იმაზე დიდი იდეა რომ სიყვარული უფრო ძლიერი ეძებნება არ არსებობს. ყველაფერი ოჯახიდან მოდის, ხო, ესეა და რაღაც უფესვიდან მოდის და განსაკუთრებით ქართველებში ესეა. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე
სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვერთით და გვიყურებთ. გილოცავთ ყველას დღევანდელ დღესასწაულს, ნიკოლოზობას და სიამოვნებით წარმოგიდგენთ სტუმარს. შემოგვერთა ახალდებაში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ლევან ფიროსმენაშვილი. მამა ლევან, დაგლოცეთ. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მშვიდობიანი, მადლიანი დილა მოგწეს ღმერთმა. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს და ბუნებრივია ჩვენ დღეს საუბრობთ წმინდა ნიკოლოზის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ. თავიდან ალბათ საინტერესო იქნება რომ გავახსენოთ მაყურებელს, შეგვახსენოთ ზოგადად წმინდა ნიკოლოზის ბიოგრაფიული შტრიხები. ჩვენ ვიცით რომ ის გამორჩეული იყო ჩვილობიდან, აღასრულებდა სასწაულებს და ჩვილობაში დედის რძესაც არ იღებდა ოთხშაბათს და პარასკევს, ანუ მარხულობდა. აი რომ შეგვახსენოთ და უკვე შემდეგ გადავიდეთ სხვა თემებზე. კეთილი, წმინდა ნიკოლოზი ღვთისმინაშე წმინდა პევრია და ძალიან დიდია რიცხოვნობა წმინდათა რეალურად ჩვენ რო შევაერთოთ მთელი ლიტურგიული კალენდარი ნებისმიერი ადგილობრივი ეკლესიისა მაინც ვერ ავსახავთ და ვერ წარმოვაჩენთ იმ სისრულეს წმინდათა რომელიც ღვთისმინაშე გაბრწყინებულან თუნდაც იმის მიუხედავად რომ დღევანდელი კალენდარი კვლავ განახლებას კვლავ შემატებას ძველთა მოძიებას საჭიროებს დღემდე არსებული ლიტურგიული კალენდარები ვფიქრობ რომ ვერ ასახავს იმ ჩამონათვალს რასაც წმინდანთა დასიქვია. ევსავი კესარიელი ესეც საინტერესო სიტყვებს ამბობს რომ როდესაც ხდებოდა მარტვილობა ის უდიდესი მარტვილობა დეოკლეტიანეს დროს სწორედ აი მეოთხე საუკუნის გარიჟრეზე იმდენად დიდი იყო რიცხოვნება აღსარებელთა და მოწამეთაო რომ არავინ რჩებოდაო აღწერელიო მე ჩემი თვალით ხედავდიო რკინა როგორ ცვდებოდაო ბლაგდებოდაო და ტყდებოდაო ქრისტიანთა თავის კვეთის შედეგათო და ხელი როგორ ეღლებოდათო ჯალათებსო და ჩემი დიდი მცდელობის მიუხედავათო ვერ მოვასწარ და ვერ აღწერე ყოველი წმინდანიო ვინც იყვნენო მართლაც რიცხვედი ძალიან დიდი არის და ხშირად ჩამონათვალში ჩვენ გვხვდება ასეთი რამ რომ 20,000 ნიკომედიას წამებული 100,000 ხვარაზმელთაგან წამებული 6,000 აქა და იქ წამებულნი მრავალი შეიძლება ასეთი რიცხვედი მაგრამ გამოყოთ ასეთი რამ რომ ეკლესიის რიტმში ლიტურგიულ რიტმში მიუხედავად იმისა რომ ყოველი დღე წმინდათა დაწესებულია როგორც საზეიმო როგორც სადღესასწაულო და სამღვდელო დასის წარმომადგენელს წირველს სრული კადნიერება აქვს რომ ნებისმიერი წმინდის დღესასწაული სადღესასწაულოდ შეასრულოს აღავლინოს მიუხედავად ამისა ასე რიგად ცნობადნი ასე რიგად ყოველთაგან შეყვარებული ასე რიგად რომ ფაქტურად არ რჩება ტაძარი საქრისტიანოში სადაც ამ ხსენებული წმინდანის დღეს სადღესასწაულო საგანგებო მსახურება არ აღსრულდეს უდელსახურმა მას გვერდი აუაროს და ასევე გამოყოფ ერთ საინტერესო ნიშანს რომ მიუხედავად იმისა რომ საზოგადოება მორწმუნე საზოგადოება არც თუ ყოველთვის და სამწუხაროდ ზოგჯერ ხშირად ჩამორჩება იმ აუცილებელ ცოდნას ზოგადად რელიგიურ ცოდნას ახტო ისტორიისა წმინდათა ცხოვრებისა ზოგადად წმინდათა შესახებ ცნობისა წმინდა ნიკოლოზი ყოველმაინც აი თუნდაც გავიხსენოთ ჩვენ წინარე ეპოქა. არა მხოლოდ მართლმადიდებელ სამყაროში. დიახ და წინარე ეპოქა წინააღმდეგობრივი გავიხსენოთ რომელმაც ჩვენზე უშუალოდ გაიარა, სადაც დაკნინდა ყოველი ადამიანის ცოდნა ქრისტიანობისადმი. ყოველი რელიგიური აზროვნება გამქრალი იყო. აი თვით ამის შემდგომაც კი საზოგადოებამ წმინდა ნიკოლოზის სახელი იწოდა მიუხედავად იმისა რომ წმინდა ნიკოლოზის ცხოვრება იცის თუ არ იცოდა მრევლმა და ასე შემდეგ
მას აუცილებლად მიმართავდნენ სავედრებლად, მას აუცილებლად მოიხებდნენ. უნდა აღვნიშნოთ, რომ იმდენად დიდი მოღვაწე არის, რომ სურვილი გააჩნია ყოველ ადამიანს და არათუ ადამიანს, არამედ საზოგადოებას და ერს, რომ წმინდა ნიკოლოზი იყოს მისი მფარველი და წინამძღვარი და ჩვენი ქვეყანაც სწორედ ასე რიგად თვლის და არა მხოლოდ ჩვენიც, არამედ მთელი რიგი სლავური ეკლესიები წმინდა ნიკოლოზს თავის მფარველად მოიხსენებენ. გარდა ამისა, საქართველოს ეკლესიის მფარველად ითვლება და პატრიარქმა მას ჩააბარა, წმინდა ნიკოლოზს ჩააბარა საქართველოს ეკლესია. ესეთი შევედრებითი ლოცვა არსებობს, რომელთაც თხოვს მეოხებას ერის წინაშე, ღვთის წინაშე ერისთვის და მინდა ერთი ესეთი რაღაც აღვნიშნო, რომ საქართველოში არ მოიძებნება ტაძარი, სადაც მაგალითად წმინდა გიორგის სახელობის ხატი არ არის, ხო? მისი ხატი არ არის. ნუ შესაბამისად წმინდა ნიკოლოზის ხატის დღეს აქტიურად ფიგურირებს, მაგრამ რუსეთში მაგალითად ასეთი რამ არის. შესაძლოა სადმე შევხვდეს და წმინდა გიორგის ხატი ისე რიგად თვალსაჩინოდ არ იყოს. მე თან აღვნიშნავ, რომ არათუ უბრალოდ არის საქართველოს ქართულ ტაძრებში წმინდა გიორგის ხატები დასვენებული, არამედ მეტი თვალსაჩინოებით არის. აი რუსეთში შესაძლოა ასე რიგად არ შეგხვდეს. მაგრამ აუცილებლად დახვდება წმინდა ნიკოლოზი, რომელსაც ასვენებენ. მაგრამ მთელი მსოფლიო საქრისტიანოს სანუკვარი წმინდანი არის. დიახ, ვინაიდან თქვენ ახსენეთ ხატები და ზოგადად იკონოგრაფიაში როგორ არის გამოსახული წმინდა ნიკოლოზი, გამახსენდა ერთ-ერთი ბერძნული ფრესკა, არ ვიცი თქვენს გაგახსენდებათ თუ არა, სადაც წმინდა ნიკოლოზი ოდნავ სხვა წმინდანებთან ერთად დგას, გადმოწეულია ოდნავ მიწისკენ და თითქოს ყური აქვს მიპყრობილი ადამიანებისკენ. ანუ ჩვენ ვიცით, რომ სწრაფშემსმენელი არის წმინდა ნიკოლოზი და ძალიან მალე გვისრულებს ჩვენ სათხოვარს. აი ამაზე ამ კონტექსტში რა შეგიძლიათ რომ გითხრათ? ნუ მის წმინდანობაზევე თავიდანვე აღვნიშნოთ, რომ საზოგადოებას სწორად რო ქონდეს წარმოდგენა, განზრახ უფალი გამორჩეულს არავის არ პატებს. უფალი თავის ყოვლის ცოდნეობით, ყოვლის ხედველობით, დროზე აღმატებით ხედავს ამა თუ იმ ადამიანში მისწრაფებას და შესაბამისად ვისაც მეტი აქვს მეტი მიეცემა. და სწორედ ამ ნიშნით ჯილდოვდება თავიდანვე წმინდა ნიკოლოზი, როდესაც განჭვრიტავს უფალი მის მდგომარეობას და სწორედ ის სასწაულებრივი ცხოვრება, რომელიც ჩვენ და სანუგეშოთ საოხებლად იწყება პირველ რიგში მის მშობელთა სანუგეშოთ და მისი ოჯახის წევრები თუნდაც პათარის ეპისკოპოსი როდესაც ბიძავე ამბობს, რომ დიდი მანუგეშებელი იქნებაო ის ერისთვისო და ნეტარი იქნებაო ის სამწყსო, ვისაც იგი უხელმძღვანელებსო. მართლაც ეს მისი შინაგანი სწრაფვა იყო მიზეზი, რომელმაც განაპირობა უფლისგან ასე რიგად დაჯილდოება და როდესაც ჩვენ საუბრობთ მის სასწაულებრივ შობაზე და სასწაულებრივ პირველივე ნაბიჯებზე, თუნდაც მართლობასთან დაკავშირებულ საკითხზე, დედის რძესთან დაკვების დაკავშირებულ საკითხზე, ეს ამ შემთხვევაში უფალმა გამოაჩინა ჩვენ და სანუგეშებლად, რომ მალევე ქონოდა იმედი მოლოდინი ძალიან დიდი შემწესა, რომ ჩვენ გვერდი ძალიან დიდი შემწე იდგა, თორე ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვათ დაბადების გამო ვინმეს უპირობოთ რაიმე მიენიჭა და ადამიანს არ შეუძლია ის არბიელი და გზა გაიაროს სიწმინდისა, რომელთაც თავადაც იქნება მის დარა ჩემწე. ნუ კითხვაზე პასუხი რომ გავცე, ესე იგი უდიდესი მეოხი, რომელმაც მოიარა უამრავი სასწაულები. არათუ მას მიწიერ ცხოვრებაში, არამედ შემდგომადაც, როდესაც ზეციურ დიდებაში გადაინაცვლა და აქ მე მინდა აღვნიშნო, რომ მიწიერ ცხოვრებაში, რატომ დღესასწაულობთ გარდაცვალების დღეს, მიწიერ ცხოვრებაში თავისი გარკვეული ფიზიკური უძლურებებით, ალწუთი სოფლისეული ვითარებით ქმედებანი შეზღუდულნია, როდესაც ასეთი ღვთის მსახური წარსდგება ღვთის წინაშე, იგი მადლით ყოველთვის აღსვებული ხდება. მას უკვე ვეღარა ბარიერი ვერ აკნინებს და ამ შემთხვევაში უფრო მეტად შემწე არის. შეერთება ხდება მისი ღმერთთან და კიდევ უფრო მეტად შემწე არის ჩვენი. თუნდაც ის ერთ ცხოვრებას მინდა შევეხო, ძალიან ბევრს წარმოდგენა აქვს, რომ წმინდა ნიკოლოზი თავის ცხოვრებას ელოდება მღვდელმთავრობიდან. მოღვაწეობას, აქტიურ მოღვაწეობას იწყებს მღვდელმთავრობიდან. არა, ჩემო კარგებო, მისი მღვდელმთავრად გამორჩევა პირველ რიგში ღმერთმა ისათნოა მიუხედავად მისი ყოვლისცოდნეობისა და ასევე საზოგადოებამ დაინახა, რამდენად სწორედ ის უნდა ყოფილიყო ღირსი. და ის ცნობილი სასწაული მოწყალედ მოკიდებული, როდესაც ფარულად სამგზის
ფულად დაეხმარება იმ გაჭირებულ ოჯახს, რომლის მამასაც, ოჯახის უფროსად ძალიან ცუდი, უგუნური ნაბიჯი ქონდა ჩაფიქრებული, აი სწორედ იქ იმ დროს ჯერ სულ ახალ ხელდასხმული მღვდელსახური იყო და ფარულად აღასრულებდა უკვე ჯერ კიდევ ახალგაზრდა იყო წმინდა ნიკოლოზი ამ დროს, როდესაც ასეთ სასწაულებს იწყებს. ანუ მან სიყვარულით მოიპოვა ის ყოველივე ჩვენ მაგალითად ვამბობთ ხოლმე ღირსთა ლოცვაში, რომ მარხვით აღვიძარებთ და ლოცვთა მადლი ზეცით მოიგე. სწორედ ეს მდგომარეობა იყო წმინდა ნიკოლოზი არა მხოლოდ როგორც მღვდელმთავრად წარმოჩინდება და განსხვავდება საინტერესო ერთი ნიშნით სხვა მღვდელმთავრთა დასიდან, არა წარმოჩინდება იგი როგორც ღირსი მამა, ასეთი მეუდაბნეული სულისკვეთების მქონე იყო, ასეთივე განზრახვა ჰქონდა მას, თუმცა სახთო ბრძანებამ და სახთო განჩინებამ სწორედ იგი ერთა წინაშე წარადგინა, თორემ შინაგანი მისი მისწრაფება მეუდაბნოებრივი იყო და მას სწორედ შინაგანი მღვიძარებით, ლოცვით, მარხვით და ღვთისა და ადამიანთა უდიდესი სიყვარულით მოიპოვა ეს ყოველივე. ეს ისე უბრალოდ მოძებულობა არ ხდება. ეს მისი მოღვაწეობა, რომელიც მის ცხოვრებაში ესე ჩვენ უბრალოდ სასწაულებრივ თხრობებს უყურებთ ხოლმე, უსმენთ, მაგრამ ამის წარმოშობელი, ამისი მიზეზი რა არის, ამას არ უგვირდებით. მისი ჩვენდამი დიდი სიყვარული. კი. მამა ლევან, თქვენ საინტერესო ეპიზოდი გაიხსენეთ წმინდა ნიკოლოზის ცხოვრებიდან. სამთა ქალწულთა უბიწოდ მაქორწინებელი ასე ვკითხულობთ ჩვენ წმინდა ნიკოლოზის დაუდდომელში და ეს არის ისტორია, რომელიც მის მოწყალებას ეხება და ამ ხრივ გამორჩეული იყო წმინდა ნიკოლოზი, ჩვენ ვიცით. აქედან გამომდინარე ხომ არ არის, რომ დღეს დასაოჯახებელი ადამიანები წმინდა ნიკოლოზს ევედრებიან, რომ იპოვონ მათ თავიანთი მეორე მხედველობა. არა თუ მხოლოდ ეს მიზეზი, არამედ არ არსება, არ რჩება პროფილი, არ რჩება ვითარება, არ რჩება ემოცია, რომელთაც ადამიანები წმინდა ნიკოლოზს არ მიმართავენ. თუნდაც ტყვეობაში მყოფნი, თუნდაც მოგზაურობაში მყოფნი, მეზღვაურნი უშუალოდ თავის ფარულად თვლიან. უამრავი ადამიანი შეიძლება ჩამოთვალოთ თვის სწავლეს მოწყურებულნი. ერთი საინტერესო რამ უნდა აღვნიშნო, წმინდა ნიკოლოზის ჩვენ არანაირი მემკვიდრეობა არ დაგვრჩა, ეკლესიის ისტორია არ იცნობს იმას, რომ წმინდა ნიკოლოზმა რაიმე წერილობითი სწავლა მოძღვრებითი დაგვიტოვა. აი გამოყოფ ერთ საინტერესო თვისებას, რომ ჩვენ მაგალითად ვიცით, ასევე სასწაულმოქმედი იყო, მაგრამ როგორც განმანათლებელი ასე ვიცით ბასილი დიდი. იგივე გრიგოლ ღვთისმეტყველზე ვთქვათ. იოანე ოქროპირის ცხოვრებაშიც იყო სასწაულმოქმედების პროცესები, მაგრამ როგორც განმანათლებელი ვიცით. ათანასე ალექსანდრიელი უამრავი ეკლესიის ნათობნი შეიძლება გავიხსენოთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, წმინდა ნიკოლოზს და სხვაგვარად იცნობს საზოგადოება, მადლით მოქმედებითაც იცნობს და ხშირად ზოგჯერ მორწმუნე საზოგადოება არის ხოლმე ესე, რომ სწავლას არ აქცევს ესეთ აქტიურ მნიშვნელობას, რომ აი ხომ იყო წმინდა სპირიდონი, ხომ იყო წმინდა ნიკოლოზი და ასე შემდეგ. და ისინი თვლიან, რომ მოღვაწეებითი მხარე საკმარისია და მცოდნეობითი ნაწილი შესაძლოა საერთოდ იგნორირებული იყოს, არათუ პასიური. მე ასეთ პასუხს გავცემ, რომ წმინდა ნიკოლოზის ცხოვრებაში საინტერესო რამ არის, რომ მშობლები მის აღზრდა განათლებას, რელიგიურ აღზრდა განათლებას ეწეოდნენ მთელი მის ცხოვრების სარბიელზე, სანამ მის გვერდით იდგნენ და ეს გამოიხატებოდა მოგზაურობის დროსაც. მათ ყოველივე ჩადეს და შეაყვარეს წმინდა წერილი და მის ცხოვრებაშივე ჩანს, რომ მას ძალიან დიდი სახთო განათლება ჰქონდა, ძალიან დიდი ცოდნა ჰქონდა. თუნდაც ის ასპექტი, რომ როდესაც ჩვენ არიანულ ერესზე, ნიკეის კრებაზე წმინდა ნიკოლოზს ხედავთ, არიანულ ერესზე ერთი რამე მინდა გამოყო, რომ იმდენად გარკვეული კონსტრუქციით წარმოაჩენდა არიოზი თავის სწავლებას, იმდენად დამაჯერებელი მსჯელობით, ლოგიკით, რომ მთელი რიგი მღვდელმთავარნი ცდებოდნენ, მთელი რიგი საეკლესიო დასი ცდებოდა, სამწყსო ცდებოდა და ბოლო-ბოლოს 118 მღვდელმთავრის განსასჯელი გახდა საქმე და ეს უბრალოდ ნიკეის კრებით არ წარმოვიდგინეთ, აბა მთელი ეპოქა შექმნა, მთელი ეპოქა მოიცვა და აი ამ დროს არიანული ერესისგან შენი ცნობიერება თავისუფალი იყოს და პირიქით
მართალხსარებლობა წარმოსთქვა, აბა ძალიან დიდი ცოდნა ჭირდება. ესე უბრალოდ მე მრწამს, ესე ცნება არ არსებობს. საკუთარ რწმენას დაცვა უნდა, თორემ საკუთარი რწმენის არასათანადო ცნობით, არათუ არ ცოდნით, არასრულფასოვანი ცოდნით შეიძლება თავად აღმოჩნდე სხვა ერესის ან იგივე ერესის წარმოქმნელი, გამმეორებელი, უბრალოდ უნებლიეთ, მსურველი, როგორც მართალხსარებლობისა, მაგრამ უნებლიეთ და უცოდინრობით, ან არასათანადო ცოდნით აღმოჩნდა თავად ერეში. მას ძალიან დიდი ცოდნა ჰქონდა და ერესთა ერესი იყო სწორედ არიანელობა, არიოზულობა, რომლის წინააღმდეგ გაილაშქრებს და სწორედ მინდა წარმოთქვა, რომ ძალიან დიდი ცოდნის მქონე იყო და არათუ მოწყალებით, არამედ თავის სწავლამოძღვრებით იყო იგი ცნობილი, დაუცხრომელი მქადაგებელი. ოღონდ ერთი საინტერესო ნიშანი გამოიყოფა ისევ მის მოწყალებაში, რაც მოწყალებაში გამოიხატა მადლის ქმნა, ანუ მის სწავლებას ასახავდა ასევე მისი ცხოვრება და ქმედება, რომელთაც ასე დიდი სიყვარული დაიმსახურა. მამა ლევან, აი რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, პირველი საეკლესიო კრება ნიკეაში გამართული, განმოცემა არსებობს ასეთი, რომ წმინდა ნიკოლოზმა გამოიჩინა სიფიცხე, როდესაც მოუხდა მას არიოსთან დაპირისპირება. ზოგიერთი ადამიანი ეჭვქვეშ აყენებს ზოგადად, ნამდვილად მონაწილეობდა თუ არა წმინდა ნიკოლოზი ამ კრებაში. არსებობს კიდევ რაიმე დამატებითი ცნობები, რის საფუძველზე შეიძლება ვთქვათ, რომ ნამდვილად მონაწილეობდა წმინდა ნიკოლოზი, ნამდვილად იღებდა მონაწილეობას ნიკეის კრებაში. არსებობს, ამისი გამოცემა არსებობს, დეტალური ჩამონათვალია, თუ ვინდა როგორ საუბრობდა, თქვათ ერთ მხარეს ვიყავდა წარმომადგენელი, მეორე მხარეს ვიყავდა წარმომადგენელი, ვინდა როდის რა სიტყვას წარმოსთქვამდა, წმინდა ნიკოლოზი ნამდვილად ფიგურირებდა, რაც შეეხება ამ ფაქტს, ისევე ამას ეს თხრობა, გადმოცემები, მისი ცხოვრება ასახავს და მინდა აქვე ამას დაურთო, რომ ხშირად ზოგჯერ ჩვენ კარგი გაგებით, მაგრამ სამწუხაროდ არასწორი გააზრებით სარწმუნოების მოშურნენი ძალადობას ვიჩენთ ხოლმე ჩვენი რწმენის დასაცავად. როდესაც ოპონენტის წინაშე რაიმე ძალისმიერ მეთოდს გამოხატავთ. არის ხოლმე სამწუხაროდ მორწმუნე საზოგადოების გარკვეული ნაწილი, ზოგჯერ რაღაცა არ მართლებს, რომ რწმენის დაცვისთვის თვით ძალადობაც კი გამართლებულია. ეს დაუშვებელია და მით უმეტეს დასესხება წმინდა ნიკოლოზის ცხოვრებიდან მეტად არამართებული არის. შევნიშნავ, რომ თუმცა პრინციპული პოზიცია ჰქონდა. ამისგან, ხო, ნუ ეს იყო ემოციური მდგომარეობა და ეს იყო ენით აუწერელი ღვთისგმობა, აქ საუბარი იყო, რომ მასები ცდუნდებოდნენ, ეპოქაც ცდუნდებოდა ამ ერესის წარმოთქმისას და შესაბამისად მისი სწავლება დამაკნინებელი და შემაგინებელი იყო მაცხოვრისა და ღვთისმშობლისა და წმინდა ნიკოლოზმა ეს ემოციური ფონით აღასრულა, მაგრამ ზოგადად დამოკიდებულება გამართლებულია თუ არა ეს ქმედება, ეკლესიამ გამოიჩინა სათანადო დამოკიდებულება და იგი განაკანონა იმ პერიოდში და ხაზგასმით აქვე აღნიშნავ, არათუ უფალმა ისათნოა მის მიერ გამოჩენილი ასეთი ქმედება, რომლის გამოც მას საფრთხო განცხადება დააბრუნებინა მღვდელმთავრობა, არამედ მისი მღვდელმთავრობა ისათნოა უფალმა და ღვთისმშობელმა, რომლითაც სახარების და ომოფორის გამოცდის ჩვენებით სამღვდელო დასი კვლავ აღადგეს იმ მდგომარეობაში. მისი მღვდელმთავრობა ისათნოა, მაგრამ ეს არ საუბრობს, რომ მისი ქმედება ამ შემთხვევაში გამართლებული იყო. ანუ მე საუბრობ, რომ მორწმუნე საზოგადოებას არ გვაქვს უფლება რწმენის დასაცავად სიტყვი ფიზიკური ძალა გამოვიყენოთ. ამას მაგალითი არის ის, როდესაც პავლე პეტრე მოციქული მახვილს იხადის და უფალი პასუხს აძლევს, რომ განაარძალმით, რომ 12 ლეგიონი შევსთხოვო მამას ანგელოს და დასი, რომელიც წარმომიდგენს და დამიცავს. მამა ლევან, როგორც არაერთხელ აღნიშნეთ, წმინდა ნიკოლოზი არის განსაკუთრებული მეოხი და მის მეოხებას ღვთის წინაშე ჩვენ ყოველდღიურად გრძნობთ ადამიანები. აი მის ტროპაში ასეთ რამეს ვკითხულობთ, რომელმან მოიპოვე სიმდაბლითა სიმაღლე და სიგლახაკითა სიმდიდრე. აი ეს გზავნილი, როგორ შეიძლება რომ დღეს ჩვენ გავიგოთ და როგორ უნდა აღვასრულოთ ჩვენს ცხოვრებაში და გავატაროთ ჩვენს ყოველდღიურობაში. კანონად სარწმუნოებისა, ხატად სიმშვიდისა. დამოძღვრად მარხვსა, ხო, შენ ქრისტემან, ხო? აი სწორედ სარწმუნოების დამცველი იყო, ხო? ამ შემთხვევაში პირველ რიგში ჩვენ სარწმუნოების დამცველი არა სხვათა წინაშე უნდა ვიყოთ, რომლითაც სიტყვის კანონებს ვიტყვით, არამედ თავად უნდა ვიყოთ უფლის ცნებათა აღმასრულებელი, საკუთარ თავში განმახორციელებელი და ამგვარად ვიქნებით ქადაგებელნი.
შემდეგ საინტერესო სიტყვებია ხატად სიმშვიდისა, სიმშვიდით ამ ყოველივეს გამომხატველი და სიმშვიდით დამთმენელი იმ ადამიანთა უძლურებისა. ბევრი უსამართლობა ხდებოდა მის გარშემო, ბევრი დევნა ხდებოდა, მაგრამ სიმშვიდით უდგებოდა და სიმშვიდით განსწავლიდა და რაც შეეხება ხატად სიმშვიდისა, სიგლამაკი და მოძღვად მარხვისა, ხო? აი სწორედ მარხვა, მცნებათა დაცვა, სიყვარული და შინაგანი უპოვარების დაცვა მოგცვა სახეთ. აი ამგვარად ააშენა მან ის სიყვარული, ამგვარად მან მოიპოვა ის ავტომატლი და ამათ გვიჩვენა საინტერესო გზა, რომ არა უბრალოდ მეოხად წარმოსდგება ჩვენ წინაშე, არამედ გვაჩვენა ხატება, გვაჩვენა ცხოვრების გზა, ვით თავად გავხდებით ერთმანეთისთვის ამ მოგეშის მომცემელი. ძალიან დიდი მადლობა, მამა ლევან, დაგლოცეთ, გილოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ. შეგვეციოს დიდი მეოხი და დიდი. ამინ, ამინ. შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა ახალდებაში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი. გრძელდება გადაცემა, ერთად აღვასრულოთ ლოცვა 9 საათზე და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ცათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მას ხურო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებანი ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისა და დამამტკიცე მე ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა
უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა რამე თუ უკეთ უმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა არამედ საყვერთხი არ აგთნდეს მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინ შემოგვიერთით და გვიყურებთ. გრძელდება დილის გადაცემა განთიადი და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს. შემოგვიერთდა ლანჩხუთის რაიონის სოფელ ჩიბათის სამოქალაქო განათლების პედაგოგი ლადო აფხაზავა. ლადო, დილამშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენ მაყურებლებს. ნიკოლოზობას გილოცავთ. თქვენს გილოცავთ. და მაყურებელს ვეთყვი, რომ ლადო აფხაზავა გახლავთ მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი და კიდევ ერთი სიახლე არის მის პედაგოგიურ საქმიანობაში. სულ ახლახანს გლობალური მასწავლებელთა გლობალური კონკურსის ფინალისტი გახდა, ანუ შევიდა მსოფლიო მასშტაბით 50 საუკეთესო მასწავლებელში. ეს არის ძალიან დიდი წარმატება და გილოცავთ, ლადო. დიდი მადლობა. მეც ულოცავ მთელ საქართველოს და იმ ადამიანებს, ვისაც ეს ყველაფერი გაუხარდა და ძალიან ბევრი გამოხმაურება ჰპოვა ამ ყველაფერმა და მიხარია, რომ აი ამ ინფორმაციას ძალიან ბევრი ადამიანი იზიარებს და ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრს გაუხარდა. ნამდვილად სასიხარულო და საამაყო ამბავი არის და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამით არ დასრულდება, ანუ მოხვდებით ათეულში და შემდეგ დიდი იმედი გვაქვს, რომ გაიმარჯვებთ. $1,000,000 ყოფილა ჯილდო. $1,000,000-ია, ეს $1,000,000 10 წლის განმავლობაში მასწავლებელმა თავისი ინიციატივები, თავისი პროექტებით უნდა განახორციელოს. ესე არ არის ახლა $1,000,000 გადმოგცენ და მარტო ჩვენ სხვადასხვა პროექტები დაფინანსდეს, აი მაგალითად მე თუ ეს $1,000,000 მოვიგე, მაგალითად არის იქ ჩადებული მაქვს წინასწარ, რომ აი აფხაზეთის ტერიტორიაზე მოსწავლეები მასწავლებისთვის შესაბამისი საგანმანათლებლო რესურსები შევიძინოთ და გადავცე, იმიტომ რომ მათთვის ხელმისაწვდომი არ არის ეს თანამედროვე ტექნოლოგიები, რომლებსაც შემდეგ თავის ის მოსწავლეები რაღაც სამომავლო გამოწვევებისთვის არის საჭირო.
ამიტომ გადავწყვიტე რომ აი გლობალურ ჯილდოს შემდეგ თუ ეს ყველაფერი დადგა მე სხვადასხვა ინიციატივებით გამოვიდეთ და რა ვიცი კეთილი საქმე ვაკეთოთ. ლადო, რაც შეეხება მასწავლებლების ეროვნულ ჯილდოს, შარშან გახდით თქვენ ამ ჯილდოს მფლობელი და სხვათა შორის საკრებულოში იყო ეს დაჯილდოების ცერემონია, მე ვესწრებოდი და მახსოვს რომ იყავით გულშემატკივრების მთელი არმიით წარმოდგენილი. მოსწავლეები ძალიან ქომაგობდნენ, გულშემატკივრობდნენ და მე როგორ გავუხარდათ ამ ბავშვებს და როგორი ზეიმი ჰქონდათ, როდესაც გადმოგეცათ ეს ჯილდო. სამოქალაქო განათლებას ეს საგანი ზოგადად არის სიახლე და მე მაგალითად მიმაჩნია, მე ვფიქრობ რომ 1-2 ძნელი არის რომ აი ამ ახალი საგნით შეაყვარო მოსწავლეს თავი როგორც პედაგოგმა და ასევე შეაყვარო საგანი. საინტერესოა აი როგორი მეთოდი გაქვთ სწავლების, რა განსაკუთრებული მიდგომა გაქვთ. აი რა არის ის მთავარი, რამაც აი ამ ხელა წარმატება მოგიტანათ. ნუ სამოქალაქო განათლება მართლაც სიახლეა საგანმანათლებლო სივრცეში, თუმცა არის ძალიან დიდი მხარში დგომა და მხარდაჭერა, მაგალითად პროგრამა მომავლის თაობა არსებობს, რომელშიც მარინა უშვერიძე ერთ-ერთი მარინა უშვერიძე ამ პროგრამის დირექტორი. ეხმარებათ ძალიან. ხო, ანუ ამ პროგრამის ბენეფიციარი ვარ. ნუ მანამდე მე ძალიან ბევრ საქმეს ვაკეთებდი, მაგრამ თავის სათქმის სახელს ვერ ვარქმევდი და მინდა გითხრათ, რომ ამ პროგრამამ სრულად შემცვალა და ამ პროგრამაში არის სწორედ დამხმარე სახელმძღვანელოები, მცირე გრანტების კონკურსი და ძალიან ბევრი სერვისი თავაზობს ეს პროგრამა მასწავლებლებს და აი ამ პროგრამის შემდეგ მეორადი საგნად აღარ ჩაითვლება, იმიტომ რომ აი მაგალითად დირექტორები ხშირად საათების შეცვლის მიზნით აძლევდნენ სხვადასხვა მასწავლებლებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საგანმა ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და დაინტერესება მოსწავლეების მხრიდანაც. მოკლედ პროგრამა იქით იყოს და მიდგომას რაც ეხება და აი მოსწავლეებთან ურთიერთობას, ალბათ ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. აუცილებელია რომ ჩვენი თქვენი მიდგომა როგორი არის? აი რა მეთოდი გაქვთ ბავშვებთან ურთიერთობას? არის ეს თქვათ რაღაც ალტერნატიულ სივრცეებში გაკვეთილის ჩატარება, თქვათ გასვლითი გაკვეთილები, თუ აი კიდევ რა? სამოქალაქო განათლებას როგორც ასეთი საკლასო ოთახში მარტო ვერ ასწავლია. მნიშვნელოვანია რომ ბავშვები გავიყვანოთ და მასწავლი პრაქტიკაში გამოვაყენებინოთ. მაგალითად, მუნიციპალიტეტის მერის კაბინეტში ჩამიტარებია, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის ოთახშიც ჩამიტარებია და სხვადასხვა აქტივობები ჩამიტარებია ამ ადამიანებთან, იმ ადამიანებთან, რომლებსაც გადაწყვეტილების მიღების უფლება აქვს. ამიტომ ჩვენი მოსწავლეები სხვადასხვა ინიციატივებით გამოდიოდნენ, რთავდნენ უფროსებს და შემდეგ გადაწყვეტილების მიმღები პირები იღებდნენ გადაწყვეტილებას. აი ასეთი რამ მოხდა მაგალითად ჩვენმა მოსწავლეებმა გადაიყო სოფლის შიდა გზები თუ რა მდგომარეობაში იყო, შემდეგ სკოლის გვერდზე დადენ, ჩამთენ მე როგორც მასწავლებელი, შემდეგ გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან ერთად მოხდა ის რომ ჩვენ ორ თვეში უკვე სოფლის შიდა გზები სოფელში უკვე ასფალტირებულია და არ დაგვაუწყდეს რომ ჩვენ ვსაუბრობთ ლანჩხუთის რაიონის სოფელ ჩიბატზე. სამწუხაროდ არ ვარ ნამყოფი, დედა კი მყავს გურული, მაგრამ აი იშვიათად გურიაში თუ მოვიდა. როგორი სოფელი არის ეს, თქვათ ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით? ნუ ეხლა კარგია რომ თქვენი თქვათ პროექტები განახორციელოთ. კი, ძალიან კარგი სოფელია. შევეცადე რომ ყველაფერი ისე დაგველაგებინა მოსწავლეებს. აი ჩვენი სკოლა უკვე გახდა პატარა სახელმწიფო. იმიტომ რომ ჩვენ სკოლაში განვახორციელებთ დემოკრატიული რევოლუცია, სადაც მოსწავლეთა თვითმმართველობა ისე აქტიურად არის ჩართული. რევოლუცია ცოტა ეს სიტყვა არ მომწონს, მაგრამ ისე. ალბათ დადებით კონტექსტში. რა თქმა უნდა, დადებით კონტექსტში, აი ჩვენ როდესაც ამერიკის ელჩი იყო ჩვენთან ჩამოსული ჩვენ სკოლაში, გვითხრა და ძალიან სასიხარულო იყო, რომ მე დიდი სახელმწიფოს ელჩი ჩამოვედი პატარა სახელმწიფოში, სადაც მოსწავლეები მართავს. და მოსწავლეები ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობენ და სწორედ აი მომავლის პროგრამის ამ პროგრამის ფარგლებში ვისწავლეთ რომ მოსწავლეები უნდა ვათანამშრომლოთ ადგილობრივ თვითმმართველობასთან და აი ყველაფერს სახელმწიფო ვერ გააკეთებს.
მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფოს ადგილობრივ თვითმმართველობას მოსწავლეებმა საზოგადოებამ მიანიშნოს რაღაც პრობლემებზე და სხვადასხვა პრობლემები გადააჭრევინოს. აი კი ბავშვებს ასწავლით. მე-9-10 კლასელებს ვასწავლით და ვცდილობ რომ ეს ჩვენი საგაკვეთილო პროცესები იყოს სახალისო თამაშებით მიუხედავად ცოტა ასაკისანი არიან, მაგრამ ვცდილობ რომ ეს გაკვეთილები იყოს სახალისო. აი მაგალითად თუ სოფელში რაღაც ნარჩენებია დაყრილი, ხო? ჩვენ არ ვართ ვალდებული რომ დავასულთავოთ, მაგრამ ის ნარჩენები რატო დაიყარა იქ? აი იმ პრობლემაზე მუშაობთ და ვცდილობთ რომ ისეთი აქტივობები გავაკეთოთ, რომ მომავალში აღარ დაიყაროს. ლადო მე ხა გამახსენდა რომ თქვენ ხართ სასულიერო სემინარიის კურსდამთავრებული და თავდაპირველად რელიგიის ისტორიასაც რელიგიის ისტორიას ვასწავლობთ. ახლა თუ გაქვთ ხოლმე აი სარწმუნოებაზე, ვთქვათ, რელიგიაზე საუბრები თქვენს სახსასწრებლებთან ბავშვებთან? რა თქმა უნდა, გვაქვს, მაგრამ სკოლის გარეთ ნამდვილად ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ჩემს კლასებში, სადაც მე შევდივარ, მუსლიმანი ბავშვებიც არის და ამიტომ მათი უფლებები რო არ დავარღვიოთ, ამიტომ ისეთი, ვთქვათ, მოსწავლეები, რომლებიც, ვთქვათ, ერთობლივად მივდივართ ეკლესიაში, წირვაზე, სხვადასხვა დღესასწაულებზე, აი ამ დროს ვსაუბრობთ, მაგრამ როდესაც ჩვენთან სხვა სარწმუნოების მოსწავლეები არის, მაშინ არ ვსაუბრობთ ამაზე და მე მინდა გკითხოთ ბანაკზე, რომელიც თქვენი ინიციატივით 2003 წელს შეიქმნა. ლადოს ბანაკი უწოდეს ამ ბანაკს ბავშვებმა, ხო, მოსწავლეებმა. რაღაც გარკვეული წყვეტა იყო, როგორც მახსოვს და შემდეგ აი ახლა უკვე ისევ თავიდან დაიწყო ეს ყველაფერი და რა შეგიძლიათ გითხრათ? აი, როდესაც არაფორმალური განათლების ელემენტები, მაგალითად სკოლაში თამაშით სწავლება, კეთებით სწავლებაზე ცოტა საყვედურები მივიღეთ სკოლის დირექციიდან, მაშინ გადავწყვიტე რომ ზაფხულში სოციალურად დაუცველი მოსწავლეები, უბული ბავშვები, ჩვეულებრივი მშობლების, ჩვეულებრივი ოჯახის ბავშვები წამეყვანა ბანაკში 21 დღის. 21 დღე, იმიტომ რომ რატომღაც მაშინ გავიგეთ, რომ როდესაც დასასვენებლად მიდის ბავშვი, აი სისხლი იცვლება 21 დღეს და მინდოდა რომ ყველანაირად შერგებოდათ მაგალითად ამ მოსწავლეებს ეს დასვენება და აი მაგალითად პირველად ვიყავით აბასთუმანის ტყეში ვიყავით 21 დღე 2 წელი დავდიოდით აბასთუმანში, შემდეგ წაღვერის საჯარო სკოლაში ვიყავით და გაცვლის პროგრამებს ვაკეთებდით. და მინდა გითხრათ, ეს დაფინანსებული იყო ხო? არა, დაფინანსებული არ იყო, აი მაგალითად იმ დროისათვის იყო კომპანიები, იყო ორგანიზაციები, რომელსაც ბევრი შემოსავალი ჰქონდა, მაგალითად ბევრი ბიზნეს სექტორი შემიძლია ჩამოთვალოთ და მეხმარებოდნენ რა, 16 ჯერ, 15 ჯერ მიწევდა, გამარჯობათ ლადო აფხაზავა ვარ, თუ შეგვიძლია. ანუ ყველაფერი თქვენი მონდომების წყალობით ხდებოდა. და აი დაფინანსებებსაც ამ კუთხით მოვიპოვებდი, იმიტომ რთული იყო, იმიტომ ზოგიერთი მოსწავლე ისეთი ოჯახიდან იყო, მართლაც 60 ლარი და 50 ლარიც არ ქონდათ, რომ ბავშვი 50 ლარი გადაეხატათ. მიუხედავად იმისა, ძალიან მცირე გადასახადი იყო, მაინც ვერ აფინანსებდნენ საკუთარი შვილის იმას. ამიტომ აი მაგალითად ერთ-ერთ კომპანიაში მივედი და ყოველ 3 საათზე მივდიოდი და გამარჯობათ, მე ლადო აფხაზავა ვარ, თქვენ თუ 500 ლარს გადაიხდით, თქვენ დაასვენებთ 10 მოსწავლეს და მე უკვე 100 ჯერ რომ მივდიოდით, გამარჯობათ, ლადო აფხაზავა ვარ, თქვენ თუ 1000 ლარს გადაიხდით, 1000 რატო წინაზე 500 მომთხოვეო და ნუ 500 მაშინ მე 5 ჯერ ვიყავი და ეხლა 100 ჯერ ვარ, უკვე 1600 ლარი გამოვარდი და სრული ბანაკის თანხა მოვიპოვე და ეს მე განახლდა ხო ლადო ეს ყველა. კი, წელს განახლდა, წელს ჩავატარეთ ლადოს ბანაკი მომავლის გაკვეთილები და ძალიან საინტერესო ის იყო, რომ 804 მოსწავლე დარეგისტრირდა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ბანაკი კიდევ აქტუალურია და ასევე საოჯახო სახსაც მინდა შევეხო, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ, მენეჯერი ხართ. აი რა არის საოჯახო სახლი ზოგადად რომ ასე ვთქვა. მცირე საოჯახო სახლი და რამდენი ბავშვი ცხოვრობს თქვენ? მცირე საოჯახო სახლი არის ადგილი, სადაც მზრუნველობა მოკლებული მოსწავლეები, ძალადობა გამოვლილი მოსწავლეები და სხვადასხვა ტიპის მოსწავლეები ბავშვთა ზრუნვას ხელს უწყობს. აი ჩვენ მცირე საოჯახო ტიპის სახლს გვყავს მაგალითად პროვაიდერი, გვყავს დედობილი, მამობილი,
ბიძია, დეი და სოციალურ სამსახურით ჩვენთან ერთად თანამშრომლობს და ძალიან მაგრად თანამშრომლობს და ერთი დიდი ბირთვი ვართ, ერთი დიდი გუნდი ვართ, რომელიც იქ ვდგავართ, სადაც საჭიროა და სადაც არის თავარი ბავშვი. და მცირე საოჯახო ტიპის სახლში ცდილობთ, რომ ეს ბავშვები, რომლებიც თავის ოჯახთან არ არიან ურთიერთობაში, ის სითბო, ოჯახური გარემო და აი მიახლოებული ოჯახთან მიახლოებული სიტუაცია შეუქმნათ. ხო, შეუქმნათ და აი არ დაუკარგოთ. აი თქვენ ძალადობა გამოვლილი ბავშვები ახსენეთ და ჩაგვრის თემას მინდა შევეხო, ბულინგს უწოდებენ სხვანაირად და ქართულად არის ჩაგვრა, როგორც ვიცით. მოხშირდა თუ უფრო მეტად გამოაშკარავდა? თქვენ როგორ იტყობთ? ძალადობა და ბულინგი ყოველთვის იყოს ქართულ სკოლებში, მას რა თქმა უნდა ვებრძოლოთ, მაგრამ აი მაგალითად ჩვენმა სკოლამ სხვანაირი ბრძოლა გამოუცხადა. აი პროექტები გვაქვს სკოლაში, სადაც ჩვენ ბულინგს, ძალადობას არ ვახსენებთ. აი მაგალითად რამდენიმე წელია ვახორციელებთ პროექტს, რომელსაც ქვია, რა თქმა უნდა, ამ ძალადობის და ბულინგის პრევენციას ისახავს მიზნად, მაგრამ სახელი პროექტისა არის შეჭამი ბოსტნეული და არა შენი თანაკლასელი. უამრავი ბოსტნეული შემოქმედებითი მიდგომა. ხო, უამრავი ბოსტნეული მოგვაქვს სკოლაში, მან ბოსტნეულის ლამაზად დავაწყობთ ხოლმე, ბავშვები ერთმანეთს ეხუტებიან, სურათებს იღებენ, შემდეგ სხვადასხვა აქტივობები გვაქვს და ამის შემდეგ სალათებს ვამზადებთ და ამ ყველაფერში მარტო ჩიბათის საჯარო სკოლის მოსწავლეები არ არიან ჩართული. მინდა გითხრათ, რომ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში 26 სკოლაა და 26 სკოლის მოსწავლეები არიან ჩართული და ჩვენთან მიღებული ცოდნას შემდეგ თავიანთ სკოლაში ახორციელებენ კიდევ ამ ყველაფერს და ძალიან მასშტაბური პროექტები გამოდის. და როდესაც ეს შეგვიძლია ნებისმიერ აი ჩემ კოლეგებს მეც თუ ეს შეგვიძლია რომ რაც შეიძლება მეტი ბავშვი ჩავართოთ ამ ბულინგის, არაძალადობის პრევენციის კუთხით, ამაზე კარგი არაფერი არაა. ლადო, ძნელად ახსაზრდელი ბავშვი არსებობს? ძნელად ასახსრდელი ბავშვი, ვფიქრობ, ბავშვი ყველა კარგია, უბრალოდ პატარა ქცევის კორექცია ზოგიერთებს ჭირდება და ამიტომაც ვქვიათ მათ ახსაზრდელები. თორემ ბავშვი ძნელად ახსაზრდელი და რაღაც რთული ქცევის ბავშვი რაღაცა შეიძლება მართლაც აი ქცევა ქონდეს შეიძლება გამტკიცებული. აი მაგალითად მაღაზიაში, როდესაც შედის და ტირილს იწყებს და როდესაც ძალიან გაგიჟდება, აი მაშინ ვყიდულობთ რაღაცას. და მეორე ჯერ როცა შეგვყავს უკვე მაქსიმუმს როცა მიაღწევს და ძალიან რო ტირის, მაშინ ანუ თავიდანვე იწყებს იმ ყვირილს და ამიტომ აღარ უნდა უყიდოთ. თავარია რომ მაღაზიაში შესვლისთანავე უთხრათ რომ დღეს შენ არაფერს არ გიყიდი. ამიტომ შენი ტირილი მე არაფრად არ ჩავთვლი და აი ქცევა არ უნდა განუმტკიცოთ. თორემ სხვათა შორის პატრიარქის ერთ-ერთი ქადაგება გამახსენდა, სადაც ის მოუწოდებს მასწავლებლებს რომ არ დაწერონ, მაშინ იყო ორიანი, ანუ დაბალი ნიშანი არ დაწერონ და ამბობს რომ არ არსებობს ძნელად ახსაზრდელი ბავშვები. ასეთ ბავშვებში არის ძალიან დიდი ენერგია და უკვე პედაგოგზე არის დამოკიდებული, რომ ჩვენ უნდა ვეძებოთ, ჩვენ საით წარმართავთ ამ ენერგიას. აი ხშირად არის რომ ერთ თეთრი ფურცელს გამოიტან დიდს და პატარა წერტილს დასვამ და აი ეკითხები საზოგადოებას რომ რას ხედავთ და ყველა ხედავს იმ შავ წერტილს. ძალიან პატარას. არავინ არ ხედავს იმ თეთრ ფურცელს. ამიტომ, როდესაც ჩვენ ბავშვს დავინახავთ, არასავალდებულო ის მისი რთული ქცევები, მისი რამ, ბავშვიც გრძნობს იმას, რომ მან სწორედ ის დაინახე, რაც მასში მინუსია. აი არის მე მიხარია რომ ჩვენ სკოლაში უკვე გადმოყავთ აი ჩემს ადამიანებულ კლასშიც გადმოიყვანეს ესეთი ბავშვი რომლებიც სხვა სკოლას ეგონა რომ რთული ქცევის ბავშვია და მე მასთან ძალიან კარგად მეგობრობ სრულ ხშირი კომუნიკაცია მაქვს და მე მეგობრები ვართ უკვე და ალბათ ეს არის სწორედ თქვენი წარმატების საქმიანობის წარმატების ერთ-ერთი მიზეზიც განაპირობებელი და ისე გლობალურ კონკურსს მასწავლებელთა გლობალურ კონკურსს რომ დაუბრუნდეთ მოკლედ მოლოდინი გაქვთ და როდის იქნება საბოლოო შედეგი? საერთოდ მოლოდინი არც მასწავლებლის ეროვნულ ჯილდოზე მქონდა, იმიტომ რომ მეთქი როგორ შეიძლება ხა როდესაც ფინალისტები თბილისელი რამდენიმე მასწავლებელი იყო
სხვადასხვა რეგიონის წარმომადგენლები იყო, როგორ შეიძლება ლანჩხუთელმა გავიმარჯვა და მოლოდინი ამაზეც არ მქონდა. და მით უმეტეს ახლა მსოფლიო მასშტაბით, რა თქმა უნდა, შევავსე უკვე ვალდებული ვიყავი, როდესაც საქართველოს წარგადგენს და მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს ეს კოალიციაში წარგადგენს ამ გლობალურ ჯილდოზე, უფლება არ გაქვს, რომ არ შეავსო აპლიკაცია. თუმცა მოლოდინები არ ქონა, მაგრამ წელს ნამდვილად გაგვიმართლა, მოხვდით 50 საუკეთესო მასწავლებლთა შორის და ეს მოულოდნელი იყო და რადგანაც ეს მოხდა უკვე, რა თქმა უნდა, ვალდებული ვარ, რომ ბოლომდე მივიყვანო საქმე. ესე იგი, წარმომიდგენია თქვენი მოსწავლეების სიხარული, რომ გახდეთ მსოფლიოში საუკეთესო მასწავლებელი. ნუ ეხლა მოსწავლებისთვისაც და ყველასთვის იქნება, რა თქმა უნდა, ძალიან საქართველოს საერთოდ თბილი ადამიანები ვართ და გვიყვარს, როდესაც ქართველი ადამიანი რაღაც წარმატებას აღწევს. აი ეხლა სოციალურ ქსელში რასაც უყურებ, ეს არის გულწრფელი სიხარული, იმიტომ რომ ვერავინ არ იყო არც ირონია, არც რაიმე და ძალიან დიდი მადლობა ჩემს გულშემატკივრებს და მე იმედია მათ არ გაუცრუებ იმედებს. დიდი მადლობა თქვენ უანგარო სამსახურისთვის. გაიხარეთ, დიდი მადლობა საქმიანობისთვის. გისურვებთ წარმატებას, რა თქმა უნდა და კიდევ ერთხელ ნიკოლოზობას გილოცავთ, შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩიბათის სამოქალაქო განათლების პედაგოგი ლადო აფხაზავა, რომელიც ამავდროულად გახლავთ მასწავლებელთა ეროვნული ჯილდოს მფლობელი. გრძელდება გადაცემა, სიუჟეტ შემოგთავაზებთ, კურორტი გუდაური 30 წლისა, საიუბილეო თარიღი და სეზონის გახსნა სხვადასხვა ადგილას გუდაურში სხვადასხვა ადგილას სხვადასხვა ღონისძიებით აღინიშნა. თემაზე ვნახოთ სიუჟეტი და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად დაგველოდეთ. კურორტი გუდაური 30 წლისაა. სამთო სათხილამურო კურორტზე ზამთრის სეზონი ოფიციალურად გაიხსნა და დაარსების თარიღი საზეიმოდ აღინიშნა. ღონისძიება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისა და მთის კურორტების კომპანიის ორგანიზებით ახალ გუდაურში გაიმართა. ზამთრის სეზონის გახსნასთან დაკავშირებით მანათობელი კოსტიუმების შოუ, გასართობი თამაშები, ფოტოზონები, კონცერტები და სხვა აქტივობები მოეწყო. აღსანიშნავია, რომ გუდაურმა დაარსებიდან დღემდე მილიონობით ტურისტს უმასპინძლა. კურორტ სამხნის განმავლობაში აღმოსავლეთ ევროპის ზამთრის დასასვენებელ ადგილებში მოწინავე რიგები უჭირავს. აქ 6 ახალი საბაგირო აშენდა, რეკონსტრუქცია ჩაუტარდა ეგრეთ წოდებულ ძველი კუდებისა და საძელეს საბაგიროებს. კურორტზე მიმდინარეობს ხელოვნური გათოვლიანების სისტემის მეორე ფაზის მშენებლობა. ჩვენთვის ყველათვის საყვარელი კურორტი გუდაური 30 წელზე მეტია იღებს დამსვენებელს და მოთხილამურეებს. ბოლო წლებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც კურორტ გუდაურში მიმდინარეობს, მათ შორის ახალი საბაგირო გზები. ეს ყველაფერი გადააქცევს კურორტს რეგიონში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან სამთო სათხილამურო კურორტად და ამავდროულად ჩვენ წარმატებით ვახორციელებთ კურორტის და მთლიანად საქართველოს პოპულარიზაციას როგორც რეგიონში, ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, რაც რა თქმა უნდა ტურისტების რაოდენობაზე აისახება. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს, ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში
არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ყველას გილოცავთ ნიკოლოზობის დღესასწაულს გრძელდება გადაცემა და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარ შემოგვიერთდა თბილისის მერიის ცხოველთა მონიტორინგის სამსახურის უფროსი ბატონი ვახტანგ ლომჯარია. დილამშვიდობისა ბატონო ვახტანგ. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს და მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევით. დიდი მადლობა თქვენ და გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. მიუსაფარი ცხოველები, აი ამ თემაზე გვინდა დღეს ჩვენ გავამახვილოთ ყურადღება. წარმოადგენს როგორც ვიცით ჩვენ დედაქალაქისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრობლემას ამ ეტაპზე. თulit თუ არა რომ წარმოადგენს, აი ჯერ ეს მინდა რომ ვკითხოთ, რამდენად პრობლემად ხედავთ თქვენ ამ საკითხს და რა გამოწვევები არსებობს ამ კუთხით. მოგახსენებთ, მადლობას გიხდით რომ ამ საკითხებზე ყურადღებას ამახვილებთ, იმიტომ რომ თქვენი როლი არის უდიდესი ამ პრობლემის მოგვარებაში. ანუ ჩვენ საზოგადოებამ ერთად უნდა გადავჭრათ ეს პრობლემა. და როგორც ვიცით 12000 წლის წინ ადამიანმა რომ მოიშინაურა ძაღლი და ერთად დავიწყეთ ცხოვრება. შემდეგ ეტაპობრივად ამას მოყვება გარკვეული ადამიანის უპასუხისმგებლობა, რასაც შემდეგ მოყვება პრობლემები ხო ცხოველებთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს თბილისში 2015 წლის აღრიცხვით დაახლოებით 43000 მიუსაფარი ძაღლი, რომელიც რა თქმა უნდა არის პრობლემა, რა თქმა უნდა არის პრობლემა, მაგრამ ეს პრობლემა ჩვენ უნდა ერთად გადავჭრათ და ერთად მივიდეთ იმ სიტუაციამდე, რომ მაქსიმალურად შემცირდეს მიუსაფარი ცხოველების რაოდენობა, რასაც ჩვენ ვხედავთ ასეთი აბიჯებით, ასეთი გეგმით, რომ ერთი მხრივ უნდა გამკაცრდეს მაქსიმალურად ცხოველის სახლიდან გამოგდება. ერთ-ერთ მთავარი წყარო მიუსაფარი ძაღლების არის. პატრონი, მეპატრონი აგდებს ძაღლს. ძალიან ხშირად მეპატრონი ეკიდება უპასუხისმგებლოდ ცხოველის აყვანას, ყოლას, შეიძლება მაგალითად ეს იყოს მონადირე, რომელმაც დაიწყო ძაღლის აღზრდა, მაგრამ შეიძლება ძაღლს შეეშინდა, თოფის ხმის შეეშინდა, და არ ქონდა ისეთი ყნოსვა, როგორც საჭირო იყო და მაშინვე ხდება მის ასეთი ძაღლის მოშორება. ან მეორე მხრივ შეიძლება ვინმე ბავშვისთვის იყიდა ძაღლი, აიყვანა ძაღლი და როგორც კი მიხვდა რომ არც ისე მარტივია ძაღლის მოვლა და რა გარკვეულ პასუხისმგებლობას გაკისრებს, შემდეგ ხდება მისი ან გაჩუქება, მოშორება, გაჩუქებას თქვა რა თქმა უნდა ეს უკეთესი გამოსავალია ამ შემთხვევაში, მაგრამ ძალიან ხშირია პირდაპირ ქუჩაში ხა მარტო ძაღლებზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კატა ასევე არის თქვათ მიუსაფარი და კატებსაც ხშირად აგდებენ სახლიდან. კი, თუმცა კატები მაინც შეიძლება თქვას რომ თვალში უფრო ნაკლებად ხდება და უფრო ნაკლები პრობლემა არის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ძაღლთან ძაღლისგან განსხვავებით საქმენა ბევრად იშვიათია ასეთ შემთხვევაში და კატა როგორც წესი პირიქით თვითონ არიდებს უცხო ადამიანს თავს, როგორც წესი. დიახ, ბატონო ვახტანგ, აი თქვენ ბრძანეთ რომ ეს არის კომპლექსური პრობლემა, ხო? მრავალ ფაქტორს ითვალისწინებს და მათ შორის ორი უმთავრესი ალბათ არის ის, რომ დაცული უნდა იყოს როგორც ადამიანის უფლება, ასევე მიუსაფარი ცხოველის უფლება. კი ბატონო. რა გეგმა გაქვთ თქვენ? იმიტომ რომ
ჩვენ ვიცით რომ დედაქალაქში ხდება მართვა მიუსაფარი ცხოველების პოპულაციების თორემ და კიდევ შეიძლება ერთ-ორ დიდ ქალაქში როგორც ვიცი და ქალაქ გარეთ სხვა ქალაქებში სოფლებში სრულიად უმართავი და უკონტროლო არის სიტუაცია აქედან გამომდინარე ეს პოპულაციები შემოდიან ჩვენთან და აი ძალიან რთული სამართავი არის დამეთანხმებით ხო ალბათ ანუ რა გეგმა გაქვთ თქვენ რომ არ აღმოჩნდეს ისე რომ აი გადის ადამიანი გარეთ თქვათ დილით და მას თავს ესხმის 5-6 ძაღლი რომელიც არის ადამიანის მეგობარი ჩვენ დასაწყისში ვთქვით კი ბატონო მე გეგმის მეორე ნაწილზე გადავდიოდი და კარგია რომ თქვენ თავად გამოიცანით სავარაუდოდ მიმართულება რას გულისხმობთ მეორე მიმართულება არის უკონტროლო გამრავლება ცხოველების ერთის მხრივ დედაქალაქში აკრძალულია მეტისების გამრავლება ან შერეული ჯიშის მქონე ძაღლების გამრავლება ხოლო მეორე მხრივ მუშავდება რამდენიმე კანონი რომელიც ამ ყველაფერს დარეგულირებას დაიწყებს თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ რომ თუ მოსახლეობის ცნობიერება არ ამაღლდა აი აქ ჩვენ ვერაფერს ვერ შევძლებთ ჩვენ თბილისში ცხოველთა პოპულაციას მიუსაფარი ცხოველების პოპულაციას ვმართავთ ერთადერთი მსოფლიოში აპრობირებული ჰუმანური მეთოდით და ეს არის სტერილიზაცია კასტრაცია ანუ ცხოველს ამ პროცედურის შემდეგ ეზღუდება გამრავლების უფლება და ასევე ჩვენ ვაკეთებთ ცხოველის ანტირაბიულ ვაქცინაციას, ანუ ცოფზე აცრას. ანუ საწვრთნელი თუ აქვს ყურზე ეს იმას ნიშნავს, რომ გასტერილებულია, სტერილიზაცია ჩატარებული აქვს და აცრილია. სტერილიზაცია ჩატარებული აქვს და აცრილია, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ნებისმიერი დაკვნის შემთხვევაში უნდა მივმართოთ ანტირაბიოლოგს და უნდა მივიდეთ შესაბამის სპეციალისტთან, იმიტომ რომ შეიძლება ეს აცრა ჩატარებული იყოს გარკვეული პერიოდის წინ, რომელიც უკვე აღარ მოქმედებს, შეიძლება რამდენიმე 3-4 წლის წინ. ამიტომ ნებისმიერ სიტუაციაში ჩვენ ვალდებული ვართ რომ მივიდეთ და ვეჩვენოთ სპეციალისტს, თუნდაც აცრა იყოს გაკეთებული 2-3 კვირის წინ, იმიტომ რომ ანტისხეულების გამომუშავებას დრო ჭირდება, ჩვეულებრივი სპეციფიკაა და ეს ისეთი შემთხვევა არის, რომ განსაკუთრებით თუ დაკვენა არის თითებზე, თუ დაკვენა არის სახეზე, სადაც ნერვული დაბოლოებებია და ჩვენ ზაღლის დაკვირვებას ვერც, ასე ვთქვათ, რომს დავაკვირდეთ ცხოველს ამოვა 10 დღეში, შეიძლება აუცილებელი იყოს მაინც ექიმის გადაწყვეტილებით, რომ ჩვენ ავისრათ. თუმცა თუ დაკვენა სხვაგან არის, აი შეიძლება დავაკვირდეთ ცხოველს და შემდეგ მოვახდინოთ რეაგირება. მე გადავდიოდი გეგმის მეორე ნაწილზე, რომ ესე იგი ორი მიმართულებით უნდა წავიდეთ. ერთი არის რეგიონებში უნდა დაიწყოს გამრავლების უკონტროლო გამრავლების შეზღუდვა, ნებისმიერი ცხოველის გამრავლება უნდა გახდეს ლიცენზირებული სპეციალური ნებართვის საფუძველზე, ასევე უნდა დაჯარიმდეს ადამიანი, რომელიც უფასო-მსგავსად ეკიდება და აგდებს ცხოველს გარეთ და მეორეს მხრივ, როგორც ჩვენ თბილისში ვაკეთებთ სტერილიზაცია კასტრაციას და ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ წელს უკვე 4000-ზე მეტი ასეთი ოპერაცია ჩავატარეთ, მაგალითად მხოლოდ ნოემბერში, ან ჩვენ იანვარში დავიწყეთ 6 ოპერაცია დღიური, 7.2 იყო თებერვალში, ზაფხულში გვქონდა საშუალოდ დაახლოებით 15 ოპერაცია ზაფხულის ბოლოს და ნოემბერში უკვე ჩვენ ავწიეთ ოპერაციების რაოდენობა 20.16 ოპერაციაზე. ეს არის საკმარისი, რომ ანუ მხოლოდ თქვათ სტერილიზაცია არის საკმარისი იმისთვის, რომ ეს პრობლემა გადაიქცეს. მხოლოდ ეს არ არის საკმარისი. და მით უმეტეს თუ კი ამას მხოლოდ თბილისი გააკეთებს. ანუ არსებობს ასეთი მიგრაციის პროცესი, შეიძლება ბევრი თვის, რომ პრობლემა მოგვარდება თუ კი ჩვენ კონკრეტული უბნიდან გავიყვანთ ძაღლებს. და მაგალითად ჩავთვალოთ, თუნდაც მთელი თბილისიდან გავიყვანოთ ცხოველები ერთდროულად, უცებ თეორიულად წარმოვიდგინოთ ასეთი რაღაცა, ჩატარებული ასეთი ექსპერიმენტები ხდებოდა ასეც, რაც არასწორია, მაგრამ ეს პრობლემას არ აგვარებს, იმიტომ რომ არსებობს ასეთ ეგრეთ წოდებული მიგრაციის კანონი და თუ კონკრეტულ ტერიტორიაზე შეიძლება პირობითად 500 ძაღლის გამოკვება, იქ აუცილებლად იქნება 500 ძაღლი რამდენიმე დღეში, რამდენიმე კვირაში, რამდენიმე თვეში, იმიტომ რომ იმ ტერიტორიაზე ნელ-ნელა რეგიონებიდან გადმოინაცვლებენ. დიახ, აი რეჟისორი მეუბნება სხვათა შორის, რომ დიღომში ცხოვრობს და განსაკუთრებით რთული მდგომარეობა არისო დიღომშიო და ეს რისი ბრალი, ანუ როგორც ვიცი, როდესაც თქვათ მეზობლები თქვათ თუ ანუ ადამიანთა გარკვეული ჯგუფი მოითხოვს ძაღლის გადაყვანას, იზოლირებას, თქვენ გაკავთ სხვა ადგილას და ეს იმის ბრალი ხო არ არის, რომ თქვათ აი დიღომში, გლდანში და უფრო დიდ უბნებში უშვებთ. თუ ეს არასწორია. ადგილის მონაცვლეობა არის ძალიან იშვიათი. ჩვენ ყოველთვის ვტილობთ, რომ შესაბამისი პროცედურების სტერილიზაცია, კასტრაციისა და ცოფზე აცრის შემდეგ ცხოველი დავაბრუნოთ იმავე ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ცხოველი, რომელიც ბრუნდება თავისთვის ნაცნობ ადგილზე, მას არ უწევს ბრძოლა იქ ტერიტორიის მოსაპოვებლად და ის არის უფრო უსაფრთხო. ცხოველი არ არის შეშინებული და შესაბამისად მისგან მომდინარე საფრთხეებიც არის მინიმალური. მაგრამ
არსებობს იშვიათი გამონაკლისები, როდესაც სამეზობლო ვერ ეგუება და ძალიან კატეგორიული წინააღმდეგია კონკრეტული ძაღლის. ასე შემთხვევაში ცხადია, ჩვენ ცხოველისვე ინტერესებიდან გამომდინარე და ადამიანების ინტერესებიდან ერთობლივად გამომდინარე, ვცდილობთ რომ ეს ცხოველი გადავიყვანოთ სხვა ტერიტორიაზე, მაგრამ ეს ხდება ძალიან იშვიათად. ეს არის უკიდურესი გამონაკლისი. სხვა შემთხვევაში, თუ კი ცხოველი აგრესიულია, არის ორი გამოსავალი. ერთი არის, როდესაც ცხოველის ქცევა ექვემდებარება კორექციას და მასთან მუშაობს სპეციალური კინოლოგი, რომ მაგალითად ჩვენმა კინოლოგმა დაახლოებით უკვე 70-80-მდე ცხოველთან იმუშავა, რომელიც უკან აღარ დაბრუნებულა. ანუ ის იყო პრობლემური ბავშვების აღზრდაზე ვსაუბრობდით, ასეთი მაგალითად შეშინებული ცხოველი, შიშით გამოწვეული აგრესია ჰქონდა მას და ეს აგრესია დაულაგა, კორექცია გაუკეთა ამას კინოლოგმა და ის გახდა უკვე უსაფრთხო ადამიანებისთვის. მაგრამ ასევე არსებობს სიქიური აშლილობა, რომელიც არ სწორდება, შეიძლება არ გამოსწორდეს და ასე შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ცხოველი ექვემდებარება ევთანაზიას. ეს არის უკვე, ასე ვთქვათ, ასევე უკიდურესი გამოსავალი მდგომარეობა. მაგრამ იზოლირება რა შემთხვევაში ხდება ძაღლის? ბატონო ვახტანგ, საინტერესო, აი მაგალითად ერთი შემთხვევა მახსენდება, ისეთ თქვათ აწუხებდა ძაღლი გარკვეულ სამეზობლოს და რამდენჯერმე დარეკეს 112-ზე, შესაბამისად ალბათ თქვენთან გადმომისამართნენ და რამდენიმეჯერ მოვიდა ჯგუფი, მაგრამ არ გადაიყვანა ეს ძაღლი. აი რა შემთხვევაში აი ეუბნებოდნენ რომ ჯერ უნდა თქვათ ან დაკბინოს ან დადობლოს და შემდეგ გადავიყვანოთ და თუ კი თქვათ ფაქტი უკვე მოხდება და დაკბინა თქვათ თუ შეიძლება პატარა ბავშვი დაკბინოს მე რაღა აზრი აქვს გადაყვანას ცოფზე აცრაც ანუ არ არის მაინდა-მაინც კარგი ორგანიზმისთვის ესეც ვიცით რატომ უნდა ჩავიტაროთ მოგახსენებთ პირველ რიგში გავუმიჯნავ რომ 112 მართალია გვეხმარი მემორანდუმი გასაფორმებული გვაქვს გარკვეული კავშირი მაგრამ ჩვენ სხვა სისტემა ვართ ჩვენ გვაქვს სპეციალური ცხელი ხაზი რამდენიმე ნომერი რომელიც ანუ პირდაპირ თქვენთან შეიძლება დაკავშირდეს პირდაპირ ჩვენთან შეიძლება დაკავშირება ხოლო მეორე მიმართულებას მე რომ ნებისმიერ ფაქტს ჭირდება დადასტურება. ხო, ჩვენ თუ არ გვაქვს ფაქტი, რომ მართლა დაკბინა ადამიანი, შეიძლება მაგალითად მეც ვთქვა, რომ დამკბინა ცხოველმა, მაგრამ რითი ვადასტურებ? ხო, შეიძლება ვიტყუებო და შეიძლება არ ვიყო მართალი, შეიძლება უბრალოდ არ მიყვარდეს ცხოველები და ამის გამო ვამბობდე. ამიტომ არსებობს ძალიან მარტივი გზა ამისი, ეს არის ანტირაბიული ცნობა. ან სასწრაფოს ცნობა რომ მართლა მოხდა დაკბინა. და თუ კი შეეშინი ადამიანს რომ ვერ გადაადგილდება, ვერ გამოდის სახლიდან, ხო არის ასეთი შემთხვევები? აი ასეთი ბევრი ადამიანი ვისაც ეშინია. ჩვენ ნებისმიერ გამოძახებაზე წელიწადში უკვე ფაქტობრივად დაახლოებით 30000-მდე გამოძახებას ვაანალიზებ და შესაბამისად ვახდენთ რეაგირებას, ზოგზე არის საჭირო რეაგირება, ზოგზე არ არის საჭირო. ნებისმიერ მსგავს სიტუაციაში ჩვენ ადგილზე გავდივართ, ვსწავლობთ სიტუაციას და ვაკვირდებით არსებულ მდგომარეობას. ასევე ჩვენს პრობლემურ ძაღლებს ჩვენ სწავლობს ჩვენი კინოლოგი, რომელიც ძალიან კვალიფიციურია და ფაქტობრივად მისი არც ერთი გადაწყვეტილება დიდი ხანი არ არის ამ შემთხვევაში ამ კინოლოგზე რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენთან დაიწყო მუშაობა, მაგრამ არც ერთი მისი გადაწყვეტილება შემდეგ ეჭქვეშ არ დამდგარა. მაგრამ ჩვენ ვამბობთ რომ ნებისმიერ სიტუაციაში რაც თქვენ ახსენეთ რომ 5-6 ძაღლი ერთად თუ გადაადგილდება, ერთად მოძრაობს, ეს არის უკვე ხროვა და ეს არის საფრთხის შემცველი, იმიტომ რომ აი სადროულზე რომ გავიაროთ ჩვენ ვნახავთ რომ გადაადგილდება. იმიტომ რომ ერთი ძაღლი ცალკე შეიძლება პრობლემა არ იყოს ამ ხროვიდან, მაგრამ მაშინ როდესაც 2, 3, 4, 5 და 6 ძაღლი ერთად გადაადგილდება, იქ უკვე ბევრად მომეტებული საფრთხეა ვიდრე თითოეული ცალკე. იმიტომ რომ ერთ-ერთმაც რომ აგრესია დაიწყოს, გარკვეული აგრესიული ქმედება, ეს ქმნის საფრთხეს. მაგრამ აქვე მე გამოვარდავ იმას, რომ როგორც წესი 99% შემთხვევაში თუ ხროვა არსებობს, ესე იგი ის არ არის სტერილიზებული ხროვა. მაშინ როგორც წესი ესეთი ძაღლები ერთად გადაადგილდებიან გამრავლების პერიოდში, ან შემდეგ ეჩვევენ ერთმანეთს და შეიძლება სულ ერთად იყვნენ რაღაც გარკვეული პერიოდი, მაგრამ თუ კი ჩვენ სამსახურს გამოიძახებთ, ჩვენ შევისწავლეთ ამ სიტუაციას, აუცილებლად დავშლით ხროვას, გადავიყვანთ მას, ჩაუტარებთ შესაბამის პროცედურებს და ამ პროცედურების შემდეგ ხროვა უკვე ფაქტობრივად ერთად აღარ მოძრაობს. იშვიათი გამონაკლისია, ძალიან იშვიათი, თუ კი ვინმე ახდენს მათ ხელოვნურ შეკრებას და ერთად გამოკვებას. აი ეს სიტუაციები ქმნის და მომეტებულ საფრთხეს და ამას ჩვენ ვცდილობთ რომ გავაცნობიერებინოთ ის ადამიანი რომელიც ამას აკეთებს, იმიტომ რომ ეს არ ემსახურება ცხოველის ინტერესს. მაგრამ მოგმართეთ ნებისმიერ სიტუაციაში პირიქით მე დავალებული მაქვს ჩემი თანამშრომლებისთვისაც ყველა თხოვნა მაქვს. მე ძალიან დამეხმარა აქვე ვიტყვი თქვენი სამსახური რამდენჯერმე. ძალიან კარგი. რაც შეეხება ცხოველებზე ძალადობის ფაქტებს. რამდენიმე ფაქტი გასაჯაროვდა და ჩვენ ვნახეთ სოციალურ ქსელში. ანუ მიუსაფარი ცხოველების არსებობა
უკვე იმასაც ნიშნავს, რომ მათი უფლებები შეიძლება დაირღვეს. და აი ამაზე რა შეგიძლიათ რომ გითხრათ? აქვე მე გეტყვით, რომ არანაკლებ შეიძლება დაირღვეს პატრონიანი ცხოველის უფლებები და ძალიან ხშირად იგივე, თუნდაც სოფლის შემთხვევები არანაკლებია პატრონიანი ცხოველისგან, ვიდრე მიუსაფარი ცხოველისგან. ძალიან ხშირად პატრონი სამწუხაროდ ეკიდება უპასუხისმგებლად საკუთარ ცხოველს და ცხოველის სიყვარული მხოლოდ თავზე ხელის გადასმა არ არის. ცხოველს ჭირდება შესაბამისი ცოდნა ცხოველის ყოლას, შესაბამისი მოვლა და მათ შორის ანტირაბიული ან მცოფსი არც რაც და ძალიან ბევრი ფიქრობს, რომ მე ეს არ დამემართება. ჩემ ცხოველს არ დამემართება, მე მაქვს შეიძლება ცალკე კერძო ეზო, მაგრამ მაგალითად იმ ეზოში შეიძლება შეწურას ვირთხავ. შეიძლება ცხოველს ვთქვათ ღობესთან კონდეს კავშირი სხვა ცხოველთან. ამიტომ ჩვენ დაზღვეულები არ ვართ ამისგან და ყველამ უნდა დავიცვათ ის წესები, რომ დაცული ვიყოთ არა მარტო თბილისის ყველა მოსახლე, არამედ დაცული იყოს თავად იმ ადამიანის შვილი, მეუღლე, ოჯახის წევრი და ძმა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ თავ-პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ხო კავშირი ამ ცხოველთან. გარდა ამისა, მეპატრონები ხშირად არ უკეთებენ საბელს, არ უკეთებენ ალიკაპს ძაღლს და ისე გამოყავთ გარეთ, რაც ასევე არის კანონდარღვევა. ამაზე თუ რეაგირებთ, აღსრულების ნაწილში როგორ არის? რეაგირებ, ჩვენი ჯგუფები დადიან შესაბამის სკვერებში, ცდილობენ რომ რეაგირება გააკეთონ ასეთ შემთხვევებზე, თუმცა აქაც თუ კი მოქალაქე დააფიქსირებს ასეთ ფაქტს, იქ ძალიან რთულია უკვე შემდეგ ჩვენი ეკიპაჟი მივიდეს 2 წუთში კონკრეტულ მისამართზე. ის ადამიანი რა თქმა უნდა არ დაელოდება, ხო? ვთქვათ მომშივანს და აქაც მთავარია ჩვენ გავაცნობიერებთ, ხო, რომ არსებობს მაგალითად ის რომ თუ მოკლე საბელით მოძრაობთ არ არის პრობლემა, თუ გრძელი საბელით მინდა მოძრაობა, აქ ალიკაპიც უნდა გამოვიყენოთ, არსებობს საათები, როცა შეგვიძლია საბელის გარეშე ვასერიდოთ, მაგრამ ალიკაპი მაინც უნდა კონდეს ცხოველს, მაგრამ ძალიან ხშირად ჩვენ არ ვიცავთ ამ წესებს და ნელ-ნელა ჩვენ რა თქმა უნდა 90-იან წლებში ფაქტობრივად ვერ დავინახავთ ადამიანს, რომელიც მიდის და საკუთარი ცხოველის ფეკალიებს იღებს და მიაქვს ნარგვის ურნასთან, ხო? მაგრამ ჩვენ 90-იანებში როცა უამრავ დღევანდელ არსებულ აღქმად პრობლემას საერთოდ არც კი გავიაზრებდით, დღეს უკვე მოსახლეობა ქვეყანა განვითარების სხვა ეტაპზეა, ჩვენ წინ მივდივართ, მაგრამ ამას ჭირდება შესაბამისი ნაბიჯები, მოთმინება და ჩვენ ამ პრობლემებს ნამდვილად გადავარდით. მე ძალიან მახარებს ის, რომ რეგიონული განვითარების სამინისტრომ გადადგა ნაბიჯი და დაიწყო რეგიონებში შესაბამისი სააგენტოების შესაბამის თავშესაფრების ორგანიზება, რომელიც თბილისს დაეხმარება ამ პრობლემის გადაჭრაში. იმიტომ რომ თბილისში როგორც კი იკლებს ცხოველთა პოპულაცია, მაშინვე შემოდის ცხოველი რეგიონიდან. ჩვენ ასევე ვიღებთ კანონს, რომელიც ძალიან მალე აკრძალავს ცხოველის უკონტროლო გამრავლებას და ეტაპობრივად ჩვენ უნდა მივიდეთ იმისკენ, რომ ნელა შემცირდეს ცხოველების რაოდენობა, მაგრამ ეს უნდა მოხდეს ჰუმანური, ერთადერთი ჰუმანური გზით, იმიტომ რომ თბილისის მერიამ ჩვენ გადავწყვიტეთ ის რომ ამ მიმართულებით მხოლოდ ჰუმანური მეთოდებით გადავჭრით პრობლემას და ჩვენ უარეს ვამბობთ იმ პრაქტიკაზე, რომელიც ადრე იყო, ეს იყო ცხოველების უკონტროლო ხოცვა, რომელიც 90-იანებში ცხადი არ კონტროლდებოდა, შეიძლება შემდეგ სხვა პერიოდებშიც, მაგრამ ეს არის ერთადერთი სწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში უბრალოდ ერთი რომ არაჰუმანურია და მეორე შედეგსაც არ იძლევა. ცხოველების გარკვეული უბნის ცხოველებისგან გაწმენდა, მაშინვე რამდენიმე დღეში ამ პრობლემას ისევ გვიბრუნებს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ და იმედი გვაქვს რომ ეს პრობლემა მოგვარდება ორი უმთავრესი ფაქტორის გათვალისწინებით, როგორც თქვით, ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა და ასევე რა თქმა უნდა მიუსაფარი ცხოველების უფლებების დაცვა. შევახსენოთ მაყურებელს რომ სტუდიაში საუბრობდა თბილისის მერის ცხოველთა მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელი ბატონი ვახტანგ ლომჯარია. განვაგრძობთ გადაცემას ცნობილ მოცეკვავეს ზღვაბერიძეს დღეს 95 წელი შეუსრულდებოდა. მისი შემოქმედების შესახებ სიუჟეტი იატიგინაშვილმა მოამზადა, ვნახოთ. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა შევასრულო ეს მოვალეობა და უსაყვარლესი ადამიანის ჩემი ბიძის ნიკოლოზ ნიკუშა როგორც ყველა მას იცნობდა ღვაბერიძის შესახებ ჩემი მოგონებები გაუზიარო მსმენელს. ის იყო დეიდა ჩემის ქმარი, მათგან ძალიან დიდი ცხოვრებისეული გზა დედაც და ნიკუშა ორივე რეპრესირებული ოჯახის წარმომადგენლები არიან.
ნიკუშამაც და დედაჩემას ჩააბარეს უმაღლესში და დაიწყეს სწავლა, მაგრამ აი ამ ოჯახში შექმნილმა გარემოებებმა სიდუხჭირენ პირველ რიგში აიძულა ერთის და მეორეს სწავლა ვეღარ გაეგრძელებინა და რაიმე სამსახური ეშოვნა და ოჯახს დახმარებოდნენ. ორივემ დამოუკიდებლად ისინი მაშინ ერთმანეთს არ იცნობდნენ, დამოუკიდებლად აირჩია ქორეოგრაფია. ისე გამოვიდა, რომ აი ამ საერთო პროფესიამ ისინი ერთმანეთს შეახვედრა და მათ შექმნეს მალე ოჯახი. დედაჩემმა მალე აითვისა ეს სპეციალობა და ანსამბლში მოცეკვავედ დაიწყო მუშაობა. ქორეოგრაფისადმი მიდრეკილებით გამოირჩეოდა, ის ჩაირიცხა ოპერისა და ბალეტის თეატრთან არსებულ ქორეოგრაფიულ სტუდიაში და იქ დავით ჯავრიშვილის, ბაუერისა და სხვათა ხელმძღვანელობით მალე დაეუფლა და უпроსორეთ რო ვთქვა, დაახვეწა და კლასიკურ ყაიდად ჩამოაყალიბა მისი ქორეოგრაფიული ხელოვნება და ძალიან მალევე ჩაირიცხა ოპერის თეატრის დასში. იქ შეასრულა მან ძალიან ბევრი ცეკვა, რომელთაგანაც ყველაზე დასამახსოვრებელი მაყურებლისათვის გახდა მის მიერ შესრულებული ქართული ცეკვა, ქართული ზაქარია ფალიაშვილის ოპერიდან დაისი. აი ამ ქართულთან ერთად მან ქართველი მაყურებელი დააჯილდოვა ისეთი ნომრის შესრულებით, როგორც არის საქორწილო. ეს ნომერი არის ძალიან კარგი ნიმუში ვოკალური და ქორეოგრაფიული ხელოვნების შერწყმისა, სინთეზისა. აღსანიშნავია ის, რომ ამ ნომერში ვოკალის პარტიას ასრულებდა მეორე დეიდა ბუბაკი კაბინძის დედა მანანა ბაგრატიონი. ნიკუშა იყო შეუძარებელი, შესრულებელი ცეკვა ქართულის. შეუძარებელი, აი დღესაც ამდენი წელი გავიდა უკვე აღარა ნიკუშა 65 წლებში გარდაიცვალა. მისი აი საძარი ქართულის შემსრულებელი მე არ მეგულება. მიუხედავად იმისა, რომ არიან ბევრი, რომელიც კარგად ცეკვავენ, მაგრამ ნიკუშა სულ სხვა თვისება ქონდა ამ ცეკვაში. ჯერ ერთი გამორჩეული იმის იყო, რომ არაჩვეულებრივი გარეგნობის იყო. ოცდაათი წლის განმავლობაში ნიკუშა და მისი მეუღლე მამიდაჩემი ნატო ჩვენ ნატოკას როგორც ვეძახით. ხალხური სიმღერის და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის წამყვანი სოლისტები იყვნენ, რომლის მთავარი ქორეოგრაფი იყო დიდი ჯანო ბაგრატიონი, მამაჩემი და მისი ხელმძღვანელობით თეთრი ხვერდა ნიკოს დაწობას. ნიკუშას ჰქონდა რაღაც ცეკვაში საუკეთესო თვისებები. შესანიშნავი ცეკვა დადგა დიდმა ჯანომ ანსამბლში მუშაობის დროს, რომლის მთავარი მიზეზი იყო სწორედ ნიკუშას და მისი პარტნიორის ლეილა სათეიშვილის მიერ შესრულებული ცეკვა ქართული. ცეკვა საქორწილო. ცნობილი ცეკვა იყო. ამ საქორწილოს ამშვენებდა ეს წყვილი. მის ცეკვაში იბრძოდა ქართული სული მარტაც.
ხასიათი მის ცეკვის შესრულების და კიდევ მეორეა ნიკუშას შემოქმედებაზე ბევრი კარგია სასწრაფელი. ეს იყო ჩვენი სანათლისაოსთვის ძალიან დიდი შენაძენი, იმიტომ რომ ნიკუშა იყო ძალიან კეთილშობილი. უაღრესად ადამიანური თვისებებით დაჯილდოებული პიროვნება, მინდა აღნიშნო მისი კეთილგანწყობა და ყურადღებიანობა. და ერთგულება ყველაფრისადმი. ერთგულება ტრადიციისადმი, ოჯახისადმი, ამხანაგებისადმი, პასუხისგებლობის დიდი გრძნობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს იყო მისი განსაკუთრებულად გამოკვეთილი ადამიანური თვისება. მე დიდი მადლობელი ვარ, რომ ბედა ჩემს ასეთი ქმარი შეხვდა, რომ მან დატოვა ასეთი შთამომავლობა, იმ შთამომავლობაზე კიდევ უამრავი შეიძლება ითქვას და მინდა რომ უსწრობა იმ ქვეყნად, სადაც ის არის, მხოლოდ ნათელი და მხოლოდ მისი კეთილი მოგონება ამ ქვეყანას. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გადაცემას განვაგრძობთ სამედიცინო თემით, უშვილობის დიაგნოზი და ქალის ასაკის გავლენა შვილოსნობაზე. ეს არის ჩვენი სასაუბრო თემა. შემოგვიერთდა სტუმარი. ჩვენი სტუმარი გახლავთ ექიმი, რეპროდუქტოლოგი, მეანგინეკოლოგი ქალბატონი ლუდა ბარბაკაძე. ლუდა, დილამშვიდობისა, დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ. მოგესალმებით. თემა უკვე დავაანონსე და საინტერესოა, რამდენად ხშირია დღეისათვის უშვილობის პრობლემა, რამდენად ხშირად მოგმართავენ ამ ჩივილით წყვილები. უშვილობის პრობლემა საკმაოდ აქტუალური არის დღეისათვის, როგორც სამედიცინო თვალსაზრისით, ასევე ის წარმოადგენს აქტუალურ სოციალურ პრობლემასაც. ზოგადად სტატისტიკური მონაცემებით უშვილობის გავრცელება შეადგენს 10-დან 15%, ზოგიერთი ავტორის მონაცემებით 15-დან 18%-მდე აღწევს. საქართველოში, როგორც ამბობენ, დაახლოებით ყოველი მეოთხე წყვილი არის უშვილო. ეს ძალიან დიდი მაჩვენებელია ჩვენი ქვეყნისთვის. რაღაც ეტაპზე არის ეს უშვილობის პრობლემა. უშვილობის პრობლემა არის საკმაოდ ბევრი. საკმაოდ ბევრი არის, ეს შეიძლება პირველ ადგილზე დგას მაინც ეს ინფექციური დაავადებებით გამოწვეული მენჯის ქრონიკული ანთებითი პროცესები, სადღაც 25-30%-მდე აღწევს მილისმიერი უნაყოფობა. შემდეგ უკვე მოდის ვთქვათ, ეს ანთებითი დაავადებები ძირითადად იწვევენ შეხორცებებს მცირე მენჯის ღრუში, ფალოპის მილების ნაწილობრივ ან სრულ გაუვალობას და შესაბამისად არ ხდება კვერცხუჯრედის განაყოფიერება, სწორედ ფალოპის მილი ის ადგილია, სადაც ხდება განაყოფიერება და შესაბამისად უკვე არ ხდება ორსულობა. შემდეგ უკვე მოდის ჰორმონალური დარღვევები, ფარისებრის პრობლემა. ხოდიაღ იგივე ფარისებრის პრობლემა შეიძლება იყოს ჰიპერპროლაქტინემიის სინდრომის გამო, შეიძლება იყოს საკვერცხეების პოლიცისტოზის გამო. ამ შემთხვევაში არ ხდება ფოლიკულის მომწიფება, შესაბამისად არ გამოთავისუფლდება კვერცხუჯრედი, არ ხდება განაყოფიერება და შესაბამისად არ ხდება ორსულობა, ასევე სისხლის შედედების დარღვევა, ჰიპერკოაგულაციისაკენ მიდრეკილება, ეს თანდაყოლილი თრომბოფილია შეიძლება იყოს ანტიფოსფოლიპიდური სინდრომი, შეიძლება იყოს ენდომეტრიოზი მიზეზი, შეიძლება იყოს სტრუქტურული დაზიანებები, თქვათ საშვილოსნოში, ეს შეიძლება იყოს სუბმუკოზური მიომა ან საშვილოსნოს პოლიპი და რა თქმა უნდა, უნდა დაგვავიწყდეს მამაკაცის ფაქტორით, საკმაოდ გავრცელებული არის მამაკაცის ფაქტორით განპირობებული უშვილობაც, ზოგადად ანუ 40 წყვილები რამდენად ხშირად მოდიან. ბუნებრივია იგულისხმება, რომ მამაკაც შეიძლება ქონდეს პრობლემა და მხოლოდ ქალი არ იყოს მიზეზი უშვილობის. დიახ, საკმაოდ ხშირი არის მომართვიანობა უშვილობის გამო.
და როდის ისმება დიაგნოზი უშვილობის შესახებ? აი როდის ამბობს ექიმი რომ ხალია ჯურა? ნუ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის განმარტებით წყვილი ითვლება უშვილოდ, თუ კი ისინი ერთი წლის მანძილზე ეწევიან რეგულარულ სქესობრივ ცხოვრებას, კონტრაცეფციის, ანუ ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებების გარეშე და ერთი წლის მანძილზე ორსულობა არ ხდება. ამ შემთხვევაში უკვე ისმება დიაგნოზი უშვილობა, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ საჭიროა დროულად გამოკვლევების ჩატარება, დიაგნოსტიკა და შესაბამისად უკვე გასაგები, ანუ ეს არ არის საბოლოო დიაგნოზი, შეიძლება ითქვას განაჩენი, რომ ქაშვილი აღარ ეყოლა. იცით რა, დღეისათვის, როდესაც უკვე მეცნიერა არის მძლავრად განვითარებული და ინერგება ბევრი ახალი რეპროდუქციული ტექნოლოგიები, ესე ანუ აბსოლუტურ უშვილობაზეც ვერ ვისაუბრებთ. ანუ პრაქტიკულად ყველა ტიპის უშვილობაზე უშვილობის გადაწყვეტა არის შესაძლებელი დღევანდელი რეპროდუქტოლოგიის პირობებში. ფსიქოლოგიურ სტატუსზე მინდა გკითხოთ, ძალიან ხშირად აი, როდესაც თხოვდებიან გოგონები და ოჯახს ქმნიან, აი ძალიან უნდათ ხოლმე რომ შვილი ყავდეთ და აი იმდენად ჩაიციკლებიან ამაზე, რომ აი ფსიქოლოგიურად მოქმედებს და რამდენად აი სწორი არის ეს გავრცელებული მოსაზრება, რომ აი ადამიანის განწყობამ, ქალის განწყობამ შეიძლება იმოქმედოს იმაზე, რომ არ დარჩეს ორსულად. დიახ, საკმაოდ გავრცელებული არის ჩვენს ყოველდღიურ კლინიკურ პრაქტიკაში პაციენტი, რომელიც არის უშვილო, მას აქვს გარკვეული ფსიქოლოგიური პრობლემა, ანუ ნერვიულობს ქალი, რთული აღსაქმელია მისთვის ეს ყველაფერი და ეს სტრესი უშვილობით გამოწვეული კიდევ უფრო აღრმავებს უშვილობას. ანუ ესე ვთქვათ, ეს კიდევ ერთი ხელშემშელი ფაქტორია, რომ ქალი დაორსულდეს. ამიტომ ესეთი პაციენტები ხშირად საჭიროებენ ფსიქოლოგის დახმარებას, ზოგიერთ შემთხვევაში ფსიქიატრის დახმარებაც საჭიროებათ და შესაბამისი მკურნალობა. და დღეისათვის უკვე ევროპის ქვეყნებში და ასევე საქართველოშიც უკვე ინერგება ეს პრაქტიკა, რომ რეპროდუქციულ კლინიკებში, სადაც ემსახურებით უნაყოფობას, მოწვეულები არიან ფსიქოლოგები, სადაც ისინი გარკვეულ მხარდაჭერას უწევენ უნაყოფო წყვილებს. ქალის ასაკი და ორსულობა მოქმედებს ასაკი ორსულობაზე. ბუნებრივი ალბათ მოქმედებს. რა თქმა უნდა არის რომ ყოველ 5 წელშიო იკლებს ქალის ფერტილობა, ეს მართალია? ფერტილობა. ხალხში ასია გავრცელებული ყავს. მოდით დავიწყოთ ახლა თავიდან. ასაკი მოქმედებს როგორც დაორსულების ალბათობაზე, ასევე მოქმედებს, ну, გვიან ასაკში ორსულობა გარკვეულ გართულებებთან არის დაკავშირებული. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ის ფაქტი, რომ ქალის ორგანიზმში მუდმივად მიმდინარეობს ეს საკვერცხის დაბერების პროცესი. ანუ მუდმივად ხდება საკვერცხეში არსებული ფოლიკულების გახარჯვა, დაწყებული ჯერ კიდევ მუცლადყოფნის პერიოდიდან. თუ კი მუცლადყოფნის პერიოდში არის თქვათ 7 მილიონი დაახლოებით ოციტი, დაბადებისას უკვე არის 1-2 მილიონი, სქესობრივი მომწიფების პერიოდში არის დაახლოებით 500,000 ოციტი და უკვე სადღაც 29-37 წლის ასაკისთვის 25,000 და მენოპაუზის პერიოდისთვის უკვე პრაქტიკულად აღარა გვაქვს. ანუ შეიძლება ითქვას, რომ 35 წლიდან ქალის ბიოლოგიური ასაკი ძალიან სწრაფად იწყებს ციკ-ციკს, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, საკვერცხის ფუნქცია თანდათანობით მცირდება. ანუ დაორსულების ალბათობა ყველაზე მაღალი არის აი სწორედ 20-დან 30 წლის ასაკში. 35 წლის შემდეგ უკვე კლებულობს და 40 წლის შემდეგ უკვე მკვეთრად კლებულობს დაორსულების ალბათობა ქალთან და 40-45 წლის შემდეგ დაახლოებით 1%-ს. თუმცა ჩვენ ახლა ვცხოვრობთ იმ რეალობაში, როდესაც ძალიან ბევრი წყვილი ჯერ ფიქრობს იმაზე, როგორ მოიწყოს თქვათ კარიერა, ფინანსური მდგომარეობა გაიუმჯობესოს, გადადებენ ხოლმე, ანუ ოჯახის დაგეგმარებას უწოდებენ ამას და შვილს აჩენენ მერე, ცოტა უფრო მერე, ანუ ოჯახსაც ქმნიან 30 წლის მერე შეიძლება ითქვას და ჩვენთანაც შემოვიდა ეს ტენდენცია. დიახ, ეს ტენდენცია თავდაპირველად იყო ევროპაში, შტატებში და ჩვენთანაც უკვე შემოვიდა ეს ტენდენცია, რომ წყვილი გადადებს. დიახ, ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ თქვათ უშვილობა არის გავრცელებული, არის გვიან ასაკში ოჯახის შექმნა და გვიან ასაკში თქვათ შვილის დაგეგმვა. ნუ ქალი არის ორიენტირებული კარიერაზე, ფინანსური უზრუნველყოფისაკენ, განათლებისაკენ, სოციუმში არის ინტეგრირებული. თითქოს ამაში ცუდი არაფერია, თუმცა აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ საკვერცხის რეზერვი ასაკთან ერთად იწურება და ცოტა ადრეულ ასაკში დაგეგმოს ქალმა შვილის გაჩენა. თუმცა თქვათ არც ეგ არის პრობლემა, თუ კი ქალი
ვთქვათ, აქტიურ ცხოვრებას ეწევა, ინტეგრირებული არის სოციუმში და შვილის გაჩენა უნდა ვთქვათ 40 წლის შემდეგ. დღეისათვის უკვე მიღებულია ესეთი პრაქტიკა, რომ ხდება ფერტილობის შენახვა. ანუ ახალგაზრდა ასაკში შესაძლებელია კვერცხუჯრედების შენახვა, გაყინვა და შემდეგ უკვე გამოყენება. ნუ ეს უკვე დამხმარე რეპროდუქციული ხო, დამხმარე რეპროდუქციული. მაგრამ რაც შეეხება ბიოლოგიურად თისგან დადგენილი გზით ბავშვის გაჩენა, ეგ უკვე არის დამხმარე ტექნოლოგიები, ესე ვთქვათ. თუ კი ასაკში გადაწყვეტს ხალი რომ გააჩინოს ბავშვი, მე საუბრობ ფიზიოლოგიურ შემთხვევაზე. უკვე შემცირებული აქვს შანსი. დიახ, ეგეც უნდა აღვნიშნოთ, რომ ასაკის მატებასთან ერთად გვაქვს იზრდება ორსულობის გართულებები. თუ კი ვთქვათ, ხშირი არის უკვე ასაკის მატებასთან ერთად თვითნებითი აბორტები. იზრდება თვითნებითი აბორტების სიხშირე, მაგალითად 25 ხო, ხალხურად 25-30 წლის ასაკისთვის დაახლოებით შეიძლება 10-15% იყოს და 40 წლის შემდეგ შეიძლება 35%-ს აღწევდეს ეს თვითნებითი აბორტები და 35-39 წლის ასაკში დაახლოებით 10% მატულობს, კი 35 წლიდან ერთმნიშვნელოვნად მატულობს. მიზეზი ამის არის ის, რომ კვერცხუჯრედის, გარდა იმისა, რომ ჩვენ მე რო ვისაუბრე, რომ მცირდება კვერცხუჯრედების რაოდენობა საკვერცხეში, ასევე მცირდება კვერცხუჯრედის ხარისხი, მატულობს ესე ვთქვათ გენეტიკურად პათოლოგიური კვერცხუჯრედების რაოდენობა, რომელიც განაყოფიერების შემთხვევაშიც კი სიცოცხლესთან არის შეუთავსებადი და ეს არის ბუნებრივი გადარჩევის პროცესი, ესე ვთქვათ, ქალის ორგანიზმი თვითონვე იშორებს ესეთ ნაყოფს, დიახ. ასევე მატულობს დაავადებების რიცხვი, ვთქვათ, იგივე ექსტრაგენიტალური პათოლოგიების რიცხვი ასაკის მატებასთან ერთად, როგორიც არის, ვთქვათ, შაქრიანი დიაბეტი, ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები, არტერიული ჰიპერტენზია, რომელიც უარყოფით ზეგავლენაზე ახდენს ორსულობის მიმდინარეობაზე. ასევე თვითონ ორსულობის მიმდინარეობა, თუ კი დადგა ორსულობა და თუ კი შენარჩუნდა, უფრო სამიანო გართულებების რისკიც უფრო მაღალი არის ასაკოვან ქალებში, როგორიც არის იგივე არტერიული ჰიპერტენზია, გესტაციური დიაბეტი, პლაცენტის ნაადრევი აცლა, ნაადრევი მშობიარობა, მკვდრათმშობადობა, მცირე წონის ნაყოფი, ნაადრევი მშობიარობის. შეიძლება 20 წლის კი, მაგრამ რისკი იზრდება, რა თქმა უნდა. შეიძლება შემხდოს, მაგრამ აქ უფრო ნაკლები არის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, რჩევებისთვის. თანამედროვე მედიცინა იძლევა იმის საშუალებას, რომ თქვენაც ჩამოთვალეთ ყველა იმ შემთხვევაში ჩატარდეს მკურნალობა და თქვათ მივიღოთ დადებითი შედეგი. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. შევახსენებ მაყურებელს, რომ გადაცემის სტუმარი იყო რეპროდუქტოლოგი, ექიმი ან გინეკოლოგი ლუდა ბარბაკაძე. დღევანდელ გადაცემას კი მე ელისაბედ აბულაძე უწყობოდი. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ ნიკოლოზობის დღესასწაულს გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, ნახვამდის.